მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო. დღეს ხუთშაბათია, 17 იანვარი და ტრადიციულად საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნების პირდაპირ ეთერში გახლავთ გადაცემა გვპასუხობს მოძღვარი. თქვენ შეგიძლიათ დაგვირეკოთ ნომერზე 2301515 და დასვათ თქვენთვის სასურველი და საინტერესო კითხვები. აგრეთვე საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნების ოფიციალურ Facebook გვერდზე ლაივ რეჟიმში შეგიძლიათ მოგწეროთ კითხვები. ჩვენი გადაცემა გამეორებით გავა პარასკევს 13 საათსა და 30 წუთზე და სამშაბათს 10 საათსა და 10 წუთზე. ჩემი გადაცემის სტუმარი გახლავთ ვაკის წმინდა ანდრია პირველწოდებულის სახელობის ტაძრის ღვთისმსახური დეკანოზი საბა ჭიკაიძე. მოგესალმებით მამა საბა და მოგესალმებით ღმერთმა დაგლოცოთ. პირველ რიგში მოგეხსენებათ ძვირფასო ტელემაყურებლებო და მამა საბა, რომ დღეს გლოვის დღედ გამოცხადდა 17 იანვარი გუშინდელ მოხდა ტრაგედიასთან დაკავშირებით და გაგაცნობთ სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის უწმინდესის და უნიტარესის სამძიმრის წერილს. გამოთქვამთ ჩვენს ღრმა მწუხარებას დიდ დიღომში გაზის აფეთქებით გამოწვეული ტრაგედიის გამო, რომელიც ყველას ტკივილად იქცა და მთელი ქვეყნის გულითადი თანაგრძნობა გამოიწვია. მეტად ძნელია მომხდართან შეგუება, მაგრამ ოჯახის წევრები და ახლობლები ყველა თანამდგომი უნდა განამტკიცოს რწმენა იმისა, რომ ჩვენგან წასულნი მხოლოდ გარდაიცვალნენ. ისინი ცოცხლები არიან, ოღონდ სხვა სახით, შეცვლილი სახით. აგრძელებენ ცხოვრებას ახლა უკვე მარადიულ, წარუვალ სამყაროში, რომლისთვისაც ჩვენც ყველანი უნდა მოვემზადოთ. აღვამლენ ლოცვებს ნიკოლოზის, ნათიას, ნინოს და ლევანის უკვდავ სულთათვის, რათა უფალმან სავანესა მართალთასა დააწესოს ისინი, ხოლო ჩვენ მოგცეს ძალა მათთვის ლოცვით შეწევნისა. ილია მეორე სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი, 17 იანვარი 2019 წელი. ესეთი სამძიმრის წერილი გამოაქვეყნეს უწმინდესის მიერ დაწერილი. მამა საბა, პირველ რიგში ჩვენ ამ რამდენიმე დღეში ზეგ შაბათს 19 იანვარს დღესასწაულობთ 12 საუფლო დღესასწაულთაგან ერთ-ერთს თუ არსები პირველი არის ნათლისღების დღესასწაულს და თუ შეიძლება აი ამასთან დაკავშირებით რომ ვისაუბროთ კიდევ ერთხელ რომ შევახსენოთ ჩვენს მაყურებლებს ნათლისღების მნიშვნელობა. დიახ. მოგესალმები გუგა, კიდევ ერთხელ მივესალმები საპატრიარქოს ტელევიზიის მაყურებლებს. მეც არ შემიძლია არ გამოვეხმაურო იმ შემზარავ ტრაგედიას, რომელიც გუშინ საღამოს დატრიალდა თბილისში, დიდ დიღომში ძალიან მძიმე რამ მოხდა, ალბათ დღეს ეხლა რომ ვათვალიერებდი სოციალური ქსელი აჭრელებული იყო უამრავი თანაგრძნობის წერილი თუ უამრავი გულის ტკივილით და ხა ზოგს ეს მოწონს, ზოგს არ მოწონს, მაგრამ პირადად მე მომწონს მაინც ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ადამიანების თანაგრძნობა ჩანს ერთმანეთის მიმართ, ეხლა შეიძლება ვერ გაარჩევ ახლა ადამიანი ვინ ბოლომდე გულწრფელია და ვინ რაღაცა პოზის გამოაკეთებს მამას, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ფაქტი ერთია, რომ ძალიან ბევრმა ადამიანმა, ძალიან ბევრმა ქართველმა მიიტანა გულთან ახლოს ეს შემზარავი ტრაგედია. მეც ჩემი პოსტი დავწერე პირადად და მსგავსი შინაარსის პოსტები ვნახე ბევრი და იქაც გამოვთქვი ჩემი გულის ტკივილი თანაუგრძნე ოჯახის წევრებს და მის ახლობლებს და ნათესავებს და გამოვხატე ჩემი დამოკიდებულება მოუწოდე საზოგადოებას რომ დავფიქრდეთ თითოეული ჩვენთაგანი იმაზე თუ რა ხანმოკლეა ჩვენ ცხოვრება. ნებისმიერი ჩვენთაგანი და ნებისმიერი ჩვენთაგანის ოჯახი შეიძლებოდა ყოფილიყო აღმოჩენილი ზუსტად მის ადგილზე და ალბათ თითოეულმა ჩვენთაგანმა მართლა გულით უნდა გავითავისოთ ეს ტკივილი. არ შეიძლება რომ სხვის სიჭირი შენთვის ღობეში ხირი იყოს, ის სხვა სინამდვილეში არ არსებობს, ის სხვა შენახარ. და როდესაც შენ შეგიძლია გაითავისო ზუსტად მაშინ ხარ შენ ნამდვილი ადამიანი, რომ მისი ტკივილი, მისი შვილის ტკივილი, რა ვიცი, მართლა წარმოუდგენელია ის რაც მოხდა, არც მინდა ეხლა უბრალოდ საზოგადოება კიდევ ერთხელ დავამძიმო იმ ფაქტების გახსენებით, თუ რამდენად მძიმე რა მოხდა, რამდენად დიდი ტრაგედია დატრიალდა ამ ოჯახის თავს, თან სრულიად მოწმენდილ ცაზე აბსოლუტურად სახლში რო ხარ და მშვიდად რო გგონია შენი თავი, რომ აი მაგაზე უფრო მშვიდად სად უნდა იგრძნო თავი, ხო ოჯახში ხარ, სახლში ხარ.
შენს ოჯახის წევრებთან ერთად და უცებ რომ ამხელა აფეთქება ხდება, რომელსაც ამხელა მსხვერპლი მოაქვს და როგორ რადიკალურად ყირაზე დგება თავიდან ბოლომდე შენი ცხოვრება. რა თქმა უნდა, ეხლა ეს ჩვენი გადაცემა არ არის ის ფორმატი, სადაც თქვათ მტყუარ მართალზე უნდა ვიმსჯელოთ, თუ ისიბრალი იყო, ისიბრალი იყო, ეხლა ჩვენ აქ სასულიერო ხასიათის გადაცემა გვაქვს და მე როგორც სასულიერო პირი, რა თქმა უნდა, ისე და ისე იმას ვიტყოდი, რომ ახლა ამას ათანადო ორგანოები გამოიკვლევენ და გამოიძიებენ, რა თქმა უნდა, ეხლა რის გამო მოხდა და დაუდევრობის შედეგი იყო თუ რა იყო, თუ გამმართველობა იყო, თუ რაღაცა იყო, მაგრამ მე ყოველ შემთხვევაში ჩემი მხრიდან ეს შემიძლია ვთქვა, რომ ადამიანები ყოველ წუთს და ყოველ წამს უნდა ემზადებოდეთ აი ამ დღისთვის, რომელიც არავინ არ ვიცით როდის მოიწევა ჩვენს თავს. შეიძლება ესე რაღაცა სტიქიურად მოხდეს, შეიძლება დაგეგმილად მოხდეს, შეიძლება ავადმყოფობაში გვეყაროს, მაგრამ ჩვენ სულ მზად უნდა ვიყოთ ამისთვის და მართლა რა ამაოა ყოველი წუთი, რომელსაც ადამიანი ხარჯავს უსიყვარულოდ, უგულოდ და აი რაღაც და მართლა ერთმანეთს უნდა მივეფეროთ ყველანი. კიდევ ერთხელ მინდა რომ ჩემი სამძიმარე გამოვხატო ამ ოჯახის მიმართ, ამ ოჯახის წევრების და მისი ახლობლების და ნათესავების მიმართ. ერთმან სასუფეველი და ამკვიდროს. ამინ. განსვენებულებს. და ვინც ავად არის და ჯერ კიდევ იქ სამყოფოში არიან, ერთმან გამოაჯანმრთელოს და სულიერად მხნედ და მტკიცეთ ამყოფოს. რაც შეეხება ჩვენს დღევანდელ თემას, ნათლისღებას, რომელიც ზეგ მოიწევა უკვე ეს დღესასწაული, რომელიც ძალიან ეთქუგა 19 იანვარს სრულიად მართლმადიდებლური სამყარო დღესასწაულს, ნათლისღების დღესასწაულს. ეს გახლავთ დღე, როდესაც იესო ქრისტე განკაცებულად მერტკაცი მივიდა იორდანეში იონე ნათლისმცემელთან. იონე ნათლისმცემელი ამ დროს უკვე ნათლავდა ხალხს და მოუწოდებდა მათ შეინანეთ, რამეთ მოახულებულ არ სასუფეველიცათა. იონე ნათლისმცემელი გახდათ შემამზადებელი იმ გზისა, თავად ამბობს საკუთარ თავზე და წინასწარმეტყველებს, რომ ყოველი ხევნები აღმოისწროს, ყოველი ბორცვები გასწორდეს, ანუ იგულისხმება რა თქმა უნდა ის სულიერი უსწორმასწორობები ადამიანებში იმისთვის, რომ უფლის მისაღებად გზა გაემზადებინა ადამიანთა სულებში და როგორ ხდება ამ გზის გამზადება სხვა არაფრით თუ არა სინანულით. როდესაც ადამიანი შეინანებს, როდესაც ადამიანი გულწრფელად ინანებს ღვთის წინაშე ყველა იმ ცოდვას, რომელიც მას ჩაუდენია, შესთხოვს უფალს პატიებას, დაიმდაბლებს თავს და მხოლოდ აი ასეთ დამდაბლებულ გულში შემოდის უფალი. ბევრი სვავს შეკითხვას უფალი ხომ ღმერთი იყო, განკაცებული ღმერთი იყო, მას რაში სჭირდებოდა ნათლისღება. რა თქმა უნდა, აბსოლუტურად ლოგიკური შეკითხვაა და ნათლისღება თავად უფალს არაფერში არ სჭირდებოდა, როგორც წმინდა ეკლესია გვასწავლის. ქრისტეს ჩასვლით იორდანეში და ესე ხალხის დასანახად, თითოეული ჩვენთაგანის დასანახად მისი ნათლისღებით, რომელიც აღასრულა იონე ნათლისმცემელმა, მოხდა წყლების განწმენდა, წყლის სტიქია განწმენდა უფალმა თავისი შთაფლით აი ამ წყალში და როგორც ხალხური ტრადიციაც გადმოგვცემს, საეკლესიო ტრადიციას ხოთა შორის ეს ჯერ კიდევ ბებია ჩემისგან მახსოვს და ეხა ძველი თაობის ადამიანებისგან ნათლისღების ღამესო ყველა წყალი განწმენდილია უშვილო მეუბნეო და აბსოლუტურად ყველა წყალია რა, იმიტომ რომ იმ დროს სხვა რაღაცა ხდება, სხვა სიწმინდე ისადგურებს წყლის სტიქიაში. და სულაც რო არ იყოს, ვთქვა ეხა ესე ოფიციალურად სასულიერო პირის მიერ ეხლა აღსრულებული წესით ნაკურთხიო ის ისედაც განწმენდილიაო და ალბათ იცით ხო ესეთი ტრადიციაც არსებობდა რაღაცა უმძრახი წყალის აი განსაკუთრებით აი იმ პერიოდში, როდესაც უკვე ეკლესია იდევნებოდა კომუნისტების მიერ, რომ მიდიოდნენ ხოლმე ადამიანები დილით ადრე უთენია, ჯერ კიდევ ბინდი რო იყო და სიგნალე რო იყო და ისე რომ არავის არ დაელაპარაკებოდნენ, აი საკუთარი ოჯახის წევრიც რო შეხვედროდათ, იმასაც ხმას არ გასცემდნენ, ჩუმად მიდიოდნენ, აიღებდნენ წყალს, ჯერ იქ წყლის აღებამდე ხელპის დაიბანდნენ, თითქოს რაღაცა ერთგვარი განწმენდის რიტუალს აღასრულებდნენ, შემდეგ წამოიღებდნენ ამ წყალს და უკანა გზაზეც არავის არ უნდა დაალაპარაკებოდა, მისი ჩუმად უხმოდ უნდა მოეტანათ ის წყალი, სწორედ ამ ღამეს. და ის ითვლებოდა ყველაზე წმინდა წყლად და ინახავდნენ და იზურგავდნენ ამ წყალს მერე წინა დღესაც იკურთხება ხო წყალი ნათლისღების წინა დღეს? კი, ის ნათლისღების წინა დღე ფაქტობრივად ნათლისღების დღეს უდრის და იმიტომაც არის, იმიტომ რომ ქრისტიანული ტრადიციის ესეა, ხო, ქრისტიანული ტრადიციით ესეა, რომ წინა დღის მწუხრიდან უკვე იწყება მეორე დღე
და ამიტომ ახლა მწუხრზე უკვე იკურთხება ხოლმე წყალი. ძირითადად მაინც ხა იმ დღეს ხდება. მაყურებელი ყავს ეთერში, მაგრამ შემოვიყვანოთ. გისმენთ ეთერში ხარ დასვით კითხვა. კარგი. მოგესალმებით. მამაო, ასეთი შეკითხვა მაქვს. დიახ. გარდაცვლილ ბავშვებთან დაკავშირებით მაინტერესებს, ანუ რომელსაც არჩევანი არ გაუკეთებიათ, ანუ ადამიანი ცხოვრობს თავის ცხოვრებით არჩევანი ხო ინათლება და ირჩევს უნდა ქრისტიანობა და მათ არჩევანი არ გაუკეთებიათ. როგორ შეიძლება რომ ასეთი ბავშვების ცხოვრება იყოს ღმერთისგან დასაშვები და როგორ ასეთი არჩევანი გასაგებია, დიდი მადლობა შეკითხვისთვის, ჩემო კარგო. რა თქმა უნდა, აქ პასუხი ძალიან მარტივია, ჩემო ძვირფასო, მხოლოდ არჩევანი არ განაპირობებს ადამიანის ცხონება არ ცხონებას, არჩევანი განაპირობებს მხოლოდ და მხოლოდ მაშინ, როდესაც უკვე ადამიანს სრული ასაკი გააჩნია, როდესაც ადამიანს აქვს უკვე გონება საიმისოთ, რომ გაარჩიოს თეთრი შავისაგან, ჩვენ არჩევანს ადვაკეთებთ, არჩევანს ვაკეთებთ კეთილსა და ბოროტ შორის, ხომ ასე? ამიტომ შესაბამისად ეს არჩევანი უნდა გააკეთდეს უკვე სრულწლოვანი, ჩამოყალიბებული ადამიანის მიერ, რომელსაც უკვე აქვს უნარი გაარჩიოს კეთილი და ბოროტი ერთმანეთისაგან და აი ესეთ შემთხვევაში, როდესაც უკვე ჯერ ბავშვი პატარა, მას არ აქვს ჯერ საიმისო ასაკი, რომ გაარჩიოს თეთრი შავისაგან და შესაბამისი არჩევანი გააკეთოს, უერთგულებს სიცხმეს თუ არ უერთგულებს, ხო? ესეთ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, მას არ მოეკითხება არანაირი მსგავსი და ეს პატარა ბავშვები, რომლებიც გახავს უფალს ამ ქვეყნიდან რაღაცა გარკვეული თავისი განგებულების გამო, რა თქმა უნდა, ისინი პირდაპირ სასუფეველის მკვიდრნი არიან, ამაში ეჭვი არავის არ უნდა შეეპაროს. წინააღმდეგ შემთხვევაში გამოვა რომ ღმერთი ბოროტია და თქვათ ბავშვი გახავს იმ დროს, როდესაც თქვათ შეიძლება ის წარწმუნდეს. ბავშვის წარწმუნდა ესეთი რამე არ ახსენებს. მაშინ ის ბავშვი იმდენად ჩამოყალიბებული ბოროტმოქმედი უნდა იყოს უკვე, ან ისეთი ასაკი უნდა ქონდეს, რომ ის რაღაც შეგნებულად შადიოდეს ამ ბოროტებასთან, ეს როგორც წესი არ ხდება და რა თქმა უნდა ბავშვურ ასაკსაც ითვალისწინებს ღმერთი და ამიტომაც არის ესე ხალხურად ნათქვამი, რომ ყველანი ესე ვიცით და ესე ვამბობთ ხოლმე ჩვენც სასულიერო პირებიც, რომ ბავშვების ასაკში, როდესაც გახავს უფალს ამ ქვეყნიდან, ის როგორც ანგელოზი ისე სხვა შორის საინტერესოა ბავშვთა წესის აგებაც ძალიან საინტერესოა, რომელიც საკმაოდ დიდხანს გრძელდება, 1 საათი გრძელდება და საოცარი სიტყვებია. ეხლა ჩვენ სასულიერო პირებმა ის კარგად ვიცით, რომ საოცარი სიტყვებია ამას, რომ კითხულობ თვითონ ბავშვის პირით გესაუბრება თითქოს ეკლესია გარდაცვლილი ბავშვის პირით, რომ მე ნუ მტირი ხართო, იმიტომ რომ მეო ზეცა დავბრენდიო. ანუ იქ პირდაპირ არის ნათქვამი ეკლესიის სწავლებად ჩამოყალიბებულია და ყველაფერი რომ იქ ბავშვი რომელსაც ჯერ არ მოეკითხება მას არჩევანი პირდაპირ უფალთან მიდის და სასუფეველში იმკვიდრებს რასაკვირველი. გასაგებია. მამო, ამდენად გამართლებულია უფლის წინაშე ნათქვამა, როდესაც ადამიანს გააზრებული არ აქვს და ინათლება. აი ხშირად ცოტა ასე ვთქვათ სრულწლოვან ასაკზე საუბარი თუ ბავშვის? ბატონო, ბავშვის ასაკზე საუბარი თუ სრულწლოვან ასაკზე? უფრო ბავშვები იგულისხმება, ხშირად ცოტა ისეთი ჩასაფრებული პოზიციიდან უთქვამთ, რომ რატო არ ვაძლევთ არჩევანსო იმ ადამიანს? მას არ უნდა რომ გაიზრდება, მე მიხვდება რომ იქნებ არ უნდა და ნათლობა და ჩვენ ხო არ ბძალადობთ ბავშვზე, როდესაც ის მცირეწლოვანია და გაუაზრებლად ნათქვავთ. მე კი ვიცი და მაქვს ამაზე პასუხი, მაგრამ თქვენი აზრი საინტერესო იქნება მაყურებლებისთვის. კი, საინტერესო შეკითხვა, სხვა შორის მაგ შეკითხვას ხშირად სვამენ ხოლმე ადამიანები, რომ ეს ხომ არ არის თქვათ იმ ადამიანის თავისუფლების შეზღუდვა, რომ გინდა თუ არა თქვათ თავზე ახოვებას თქვათ მცირეწლოვან ასაკში, როდესაც მას წინააღმდეგობის გაწევა არ შეუძლია და თვითონ არჩევა არ შეუძლია, რომ თქვათ რატომ ნათლობთ მაინცსა და მაინც, ხო? იცით რა შეესაქმე, რა თქმა უნდა, ეხლა მავანი და დღევანდელი თქვათ ესე ლიბერალურად მოაზროვნე ადამიანები შეიძლება შეგვედავონ ამაში, რომ თქვათ რაღაცა ამაში თავისუფლების შეზღუდვა დაინახონ ადამიანის, მაგრამ მე რა თქმა უნდა ესე არ ვთვლი და ეკლესია ზოგადად ესე არ ვთვლის, ანუ აქ რაზეა საუბარი, რომ ჩვენ გვწამს და გვჯერა, რომ ის რასაც ჩვენ ავასრულებთ, ეს სრული სიკეთე და სრული, აი უდიდესი, ყველაზე დიდი სიკეთეა, რაც კი შეიძლება ადამიანს გაუკეთოს, იმიტომაც არის, რომ ჩვენ როდესაც ბავშვი ჩვილი ახალდაბადებული, რომელსაც რაღაც სიცოცხლის საფრთხე ემუქრება, ჩვენ აუცილებლად ნათლავთ მას, რომ არ მოხდეს ისე, რომ მოუნათლავი გავიდეს ამ ქვეყნიდან, იმიტომ რომ ვიცით ჩვენ, რომ ნათლისღება ეს არის სწორედ კარი სასუფეველში შესასვლელი, ეს არის პირველი საიდუმლოთაგან, რომელიც კარს უხსნის ქრისტიანს შემდგომ საიდუმლოებებში მონაწილეობის მისაღებად. მოუნათლავი ადამიანი ვერც ჯვარს დაიწერს,
ვერც ეთისხების საიდუმლოში მიიღეს მონაწილეობას, ვერც სასულიერო პირი ვერ გახდება, ვერც ერთ საეკლესიო საიდუმლოს ვერ ეზიარება მონათლავი თუ ის მონათლული არა. ისევე როგორც აი ადამიანი ფიზიკურად რომ არ იშოვას დედის მოცლიდან, ისე ხომ მისთვის დახშულია აბსოლუტურად ყველა სხვა საშუალო ვერ იარსებებს, ხო, ეხლა ვერ ჩაიცმევს, ვერც გაიზრდება, ანუ მინდა დაიბადოს ჭირ ადამიანი, იმისთვის რომ მე ყველა ის სიკეთე იხილოს, რაც ამ ქვეყანაზე ზუსტად ესე ნათლისღებად. ეხლა ჩვენ ქრისტიანები ვართ, ჩვენ გვწამს, რომ ეს ყველაფერი ჭეშმარიტებაა, ჩვენ გვწამს ჩვენთვის განკაცებული ღმერთის. ეხლა მე შეკითხვა შეიძლება დასვას თქვა სკეპტიკურმა ადამიანმა, რომელსაც თქვა რაღაც რომელიც არ არის მოწმუნე, რომელიც თქვა ან ათეისტია, ან სხვა რომელიმე რელიგიის წარმომადგენელია და ჩვენ ვიღებთ ამ პასუხისმგებლობას, რა საკვირველია და ჩვენ ვიცით ამას რატო ვაკეთებ. მაგრამ ხო აძლევთ. ასეა ზუსტად ხო და ამაშია ზუსტად იგივე სკოლაში მიყვანა შეიძლება თქვა სულ არ უნდადეს იმ ბავშვს სკოლაში მისვლა და თქვა უნდადეს თქვა ჯერ კიდე ბაღში ყოფნა, მაგრამ ჩვენ ხო ვიცით რომ აუცილებელია რომ საკუთარ თავზე მუშაობა ისწავლოს და რაც შეეხება მის თავისუფალ ნებას, ადამიანი აქ არ არის ეხა შეზღუდული ეხა საბოლოო ჯამში, იმიტომ რომ ეხლა ამ დროს ეს ჩვენი წილი პასუხისმგებლობაა, იმიტომ რომ ეს ბავშვს არც მოეკითხება, თქვა არანაირად. როდესაც უკვე ზრდასრულ ასაკშია ადამიანი, ხო? მე შეუძლია მას უკვე გადაწყვიტოს კაცო საკუთარ ხა ღმერთთან უკან შეიძლება თქვა გადაწყვიტოს მან რომ სულაც არ უნდა მას ქრისტიანობა და შეიცვალოს რელიგია. ეს უკვე მასში, როდესაც მას მოეკითხება ის სწორედ არჩევანი, რაც წინა შეკითხვაზე ვსაუბრობდით, თორე როდესაც ჩვენზეა პასუხისმგებლობა მშობლებზე, ხო, ჩვენ ვაკეთებთ ყველაფერს იმას, რაც ღრმად ვარ და დარწმუნებული და მიგვაჩნია რომ ბავშვისთვის კარგი იქნება, რა თქმა უნდა. გასაგებია, მაყურებელი გვყავს ეთერში, გისმენთ დასვით შემდგომი კითხვა. გამარჯობა თუ მამაო, მოგესალმებით დაგულოცეთ. ხარით, ღმერთმა დაგლოცო, ცოცხლ. ძალიან დიდი ტრაგედია მოხდა დღესა და სამძიბრებ გადაცვლით ოჯახის თითოეულ წევრებს. მამაო, ესეთი შეკითხვა მინდა დაგისვათ, თუ შეიძლება. აი ადამიანი რო გარდაიცვლება, იმ ადამიანის ნათესავები თუ ხედავენ, აი შენ რო საზვერეებს გადიხარ, შენ სულს თუ ხედავენ იმ შენ კარგ საქმესა და შენ სულ საქმეს და შენ საახლობლოს ხო ვდები გავს თუ ყველას რო ნახულობ და რაღაცა ხო ვიძახით ეგრე და ესეთი ის მინდა რომ განმარტო და მეორე შეკითხვა მინდა მამაო ესე დავსვა რომ მოუნათლავი ბავშვი თუ ცხონდება და თუ ნახულობს სასუფეველში თუ მიდის აი ბავშვი მოუნათლავი მადლობა გასაგებია დიდი მადლობა კითხვისთვის ორი შეკითხვა დაგისვა და მოდი ვეცადოთ რომ ორივეს უპასუხოთ ხო პირველი შეკითხვა იყო ესეთი გარდაცვლილია და ან მე როგორც მივხვდი ბატონს აინტერესებდა გარდაცვალების შემდეგ სულს თუ აქვს საშუალება რომ თქვათ თვალი მიადევნოს აქ დარჩენილი მისი ახლობლების თქვათ სიცოცხლეს და ცხოვრებას ხო მე რამდენადაც ვიცი და რამდენადაც ეს გამიგია და მისწავლია და წამიკითხავს ხო მე ესე მაქვს ნასწავლი რომ სულიერი სამყაროს გამოსახედიდან ხორცელი სამყარო ჩანს ანუ შესაბამისად თქვათ მათ აქვს საშუალება რომ შეხედონ და დააკვირდნენ აქ ამ ქვეყნიური აქ დარჩენილი თქვათ მათი ახლობლების ცხოვრებას ამიტომაც არის ნათქვამი და ამიტომაც ვეუბნებით ხოლმე ჩვენ ხო ჩვენს ახლობლებსაც ვინც თქვათ სუდად იქცევა რომ ეხლა რასი ფიქრებს ეხლა მამა შენი თქვათ დედა შენი თუ თქვას გარდაცვლილი ყავს ხო უნდა ისე იცხოვრო რომ მათი სულები გაახარო ეხლა თუ ისინი ვერ ხედავენ და ვერ გზნობენ როგორ გაეხარდებათ მათ შენი ცხოვრება ხო ანუ მით უმეტეს თუ კი ადამიანი გამართლებულია მე ესე უპასუხებდი ამ ბატონს ხო აი მას ალბათ გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს ანუ ყველა მიცვალებული ვინც აქედან გადის და ვინც გარდაიცვლება ყველა ვერ მართლდება სამწუხაროდ ხო ღვთის წინაშე არის ნაწილი მათგან რომლებიც მართლდებიან და არის ნაწილი რომლებიც ვერ მართლდებიან რომლებიც ჩვენს დახმარებას საჭიროებენ შემდეგ აქედან უკვე ლოცვით სიკეთით მოწყალებით მაგრამ ის ადამიანები ის ნაწილი ვინც გამართლდნენ ღვთის წინაშე ხო ანუ ისინი უკვე წმინდანი არიან ღვთის წინაშე ხო რა თქმა უნდა მათ უდიდესი ხელმწიფება აქვს და მათ უდიდესი შესაძლებლობები ეძლევათ ჩვენთვის ეს რა თქმა უნდა შეუძლებელია ბოლომდე განსაზღვროთ ალბათ ჩვენც რომ გარდავიცვლებით და ღმერთმაინებას რომ გავმართლდეთ მერე გავიგებთ ამათ მთელი სისრულით თუ რა ხდება ამ დროს მაგრამ აი ესე ვიცით ჩვენ ვიცით პავლე მოციქულისაგან ვიცით წმინდანებისაგან რომ გამართლებულ ადამიანს უზარმაზარი სიხარული ენიჭება ღვთისაგან და უზარმაზარი შესაძლებლობები ეძლევა უკვე იმიტომ რომ ის უკვე ღმერთს მსგავსებული ხდება ქრისტეს მსგავსი ხდება და სწორედ იმ წმინდანების მსგავსი ხდება და შესაბამისად რა თქმა უნდა ის ხედავს იმ ყველაფერს და არ თუ ხედავს უფრო მეტსაც ვიტყვი ძალიან დიდი შეწევნა და დახმარება შეუძლია მას თავისი აქ ამ ქვეყანაზე ხურჩი დარჩენილი ახლობლებისათვის
და ეხლა ვინც ვერ გამართლა, იმათზე ვერ ვეტყვი. ნამდვილად, იმიტომ რომ ეხლა იმათი თქვათ შესაძლებლობები ალბათ გაცილებით უფრო შეზღუდულია, თუმცა ალბათ რაღაც გარკვეული მგრძნობელობა მათაც ექნებათ აუცილებლად თქვათ აი ამ სამყაროსთან მიმართებაში. ზოგადად ესე არის, მე ესე მისწავლია და ესე გამიგია, რომ ხურცელი სამყაროდან სულიერი არ ჩანს, ანუ სულიერი სამყაროს ხედვა შეზღუდული გვაქვს ჩვენ, თორე ხა სულიერი სამყარო ჩვენთან ერთად თანაარსებობს ის ანგელოზების და დემონების, მაგრამ უბრალოდ ჩვენ შეზღუდული გვაქვს მათი ხედვა, იმიტომ რომ ადამიანის ფსიქიკა ამას ვერ იტვირთავს, ვერ გაუძლებს და ამიტომ ღმერთმა დამალდა ეს ჩვენგან, მაგრამ გარდაცვალების შემდეგ, როდესაც სული სულიერ სამყაროში გადადის, რა თქმა უნდა, იმ განზომილებაში ეს ყველაფერი ჩანს. რაც შეეხება მეორე შეკითხვას, რომელიც შეეხებოდა მოუნათლავი ბავშვების ბედს. მე მახსენდება ჩემი სტუდენტობის პერიოდი, როდესაც მე სემინარიაში ვსწავლობდი, ეს ხო შორეულ 90-იან წლებში, 90-დან 93 წლამდე, მაშინ წამოიჭრა პირველად ეს საკითხი, კარგად მახსოვს, ანუ იყვნენ რაღაცა გარკვეული ნაწილი სასულიერო პირებისა და სტუდენტებისა, ანუ გაიყო ასე ვთქვათ, ორად აზრი. იყო ნაწილი, რომელიც ემხრობოდა ვთქვათ იმ აზრს, რომ უნათლავი ბავშვები და მათთან ერთად იგულისხმებოდნენ კიდე მუცელში მოწყვეტილი ბავშვებიც, აი აბორტის მსხვერპლები, რომ ვერ ცხონდებიან, ამბობდნენ ეს ნაწილი და ამის არგუმენტად მოყავდათ ის, რომ ცხონების გარანტი და კარი შესავალი არის ნათლისღება და იმის გამო, რომ ისინი არ არიან მონათლული, მათ არ აქვთ შესაძლებლობა, რომ განიცადონ ის ღვთაებრივი სიხარული და უფრო მეტსაც ვიტყვი, საკმაოდ კატეგორიული იყო ეს ნაწილი და ისინი ამბობდნენ, რომ ისინი წარწმდებიან, არათუ ის რომ ვერ ცხონდებიან, არამედ ჯოჯოხეთში მოხდებიან და დაიტანჯებიან, ძალიან ისეთი მრისხანე იყო მათი ასე ვთქვათ გადაწყვეტილება. და იყო მეორე ნაწილი, რომლებიც ამბობდნენ, რომ რა თქმა უნდა ღმერთი არ განშის მათ და რა თქმა უნდა ეს მათი ბრალი არ არის, რომ უნათლოები გარდაიცვალნენ და ამიტომ ცხონდებიან. ჩემი პირადი აზრი თუ გაინტერესებთ, მე შემიძლია ჩემი კერძო აზრი გამოთქვა ამასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ მე რამდენადაც ვიცი, დღემდე ესეთი ოფიციალური სინოდალური გადაწყვეტილება ამასთან დაკავშირებით არ ყოფილა. შეიძლება იყო და არ მახსოვს, ეხლა ვერ დავიჩენებ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში არ მახსენდება. მაგრამ პირადად მე ესე ვთვლი და ესე მიმაჩნია, რომ შეუძლებელია ეს მტკიცება და მე უგულობად და რაღაც სისხლიანობად მიმაჩნია, რომ ადამიანმა ამტკიცო ის, რომ მოუნათლავი ჩვილი ან თუნდაც მუცლად მოწყვეტილი ბავშვი ვერ ცხონდება და ვერ ცხონდება კიდე ცოტა ისეთი ნათქვამი, რომ წარწმდება და რომ ის ჯოჯოხეთის მკვიდრი გახდება და დაიტანჯება და რაღაც ჯოჯოხეთის კერძია. მე ეს კატეგორიულად მიუღებლად მიმაჩნია. მე მაგალითად ეს ამ აზრის მომხრეებს ვთქვათ დაუსვავდი ესეთ შეკითხვას, რომ ვინ მონათლა ის 14,000 ჩვილი, რომლებიც ჰეროდე მოწყვიტა ქრისტეს გამო, ხო, მაგრამ ჩვენმა წმინდანებად ვეხსენიებთ, ფაქტია, ხო? ხო შეიძლება მათ მითხრან, რომ ისინი თავიანთ სისხლში მოინათლნენ, მაგრამ მე მაშინ ისე დაუპირისპირდებოდი და ვეტყოდი, რომ ეს ხომ მათი ნებაყოფლობითი გადაწყვეტილება არ ყოფილა. სისხლით ნათლობა, ანუ მოწამეობრივი ღვაწლი, მაშინ შეერაცხება ადამიანს, როდესაც ეს შენი ნებელობითი გადაწყვეტილებაა, ხო, მაგრამ ისინი დახოცეს უბრალოდ და ჩვენ დღემდე ვიხსენიებთ საეკლესიო კალენდარში 14,000 მოწამეს, ხო, და ჩვენ ვთვლით და მიგვაჩნია, რომ ისინი იყვნენ პირველი მოწამეები, რომლებიც ქრისტეს შეეწირნენ, ხო? ქრისტეს ამ ქვეყნად მოვლინება შეეწირა ეს 14,000 ჩვილი, ხომ ასე? ხო და ეგრე შეიძლება ვთქვათ, ეხლა თუ საკუთარ სისხლში მონათლულებზე ელაპარაკი, მაშინ აბსოლუტურად ყველა მუცლად მოწყვეტილი ყრმა და ბავშვი, რომელსაც ვთქვათ რომელიც ქირურგიული აბორტის მსხვერპლი არიან, აბსოლუტურად ყველანი საკუთარ სისხლში არიან მონათლული. მაშინ მათ რატო არ განვიხილავთ ესეთებად, ხო? ხო და ზოგადად მე ვფიქრობ კი არა, მე ზუსტად ვიცი ეს, რომ ეს ღმერთი უსაზრო სიყვარულია და შეუძლებელია მით უმეტეს ადამიანის ამ ქვეყნიდან გასვლა ღვთის განგების გარეშე არ ხდება. და მე ღრმად ვარ დარწმუნებული, რომ არანაირი კიბოც და არანაირი ჯოჯოხეთს ისინი არ განიცდიან. ეხლა რამდენად ეხლა მოდი გავიხსენოთ ჩვენ თუნდაც აბრაამის წიაღი, ხო, არსებობდა ესეთი რამ, ჯერ კიდევ ქრისტეს აქ ქვეყანაზე მოსვლამდე და განკაცებამდე, ხო? გვახსოვს, როდესაც ქრისტე ყვება დიდრისა და ლაზარეს იგავს, სწორედ ამბობს იქ, რომ გარდაიცვალა მდიდარი და აღიხილა თავის თვალი ჯოჯოხეთში და გარდაიცვალა ლაზარე და აღმოჩნდა აბრაამის წიაღში და ის აბრაამის წიაღი, ასე თქვა, წინასახი იყო სასუფეველისა.
ანუ ეს არ იყო ის ადგილი, სადაც ადამიანი იმ გაგებით სრულყოფილ ნეტარებას განიცდიდა, როგორც ეს ქრისტეს შემდგომ მოხდა, რა თქმა უნდა, და როდესაც უფალმა დაარღვია ჯიჯოხეთის ცვლიანობა და გახსნა სასუფეველის კარი, ანუ ბოლომდე აღადგინა ის ხიდი ღმერთსა და ადამიანის შორის, მაგრამ რა თქმა უნდა, როგორც ძველი ათქმისეული სწავლებოდა შემდგომ უკვე ეკლესიას გვასწავლის, ის აბრაამის წიაღად პირობითად იწოდებოდა ის ადგილი, სადაც მართალი ადამიანები ხდებოდნენ და ჩვენ ვიცით ძველი ათქვის მართლები, ხო, უამრავი ადამიანი. ანუ ისინი ტანჯოს არ განიცდიდნენ და გვახსოვს ის მდიდარი როგორ ეხვეწება აბრაამს, რომ მამაო აბრაამ, რომ ერთი თითის წვერი დამადოს ენაზე, რომ იქნებ ცოტა შვებავიძნო, იმიტომ რომ ის ხედავს, რომ ის გადასარევ მდგომარეობაშია. და ხა როგორ შეიძლება ხა ჩვენ აი უბრალოდ ეს ხომ ელემენტარული ლოგიკაა, რომ თუ კი ქრისტემდე მართალი ადამიანები არ იტანჯებოდნენ, უბრალოდ ისეთ სრულყოფილ სიხარულს არ განიცდიდნენ, როგორც ეს ქრისტეს შემდგომ გახდა შესაძლებელი მასთან სრული თანაზიარებით, ხო? ისინიც არ იტანჯებოდნენ, არამედ იმ აბრაამის წიაღში იყვნენ და მულუდინით ელოდებოდნენ ქრისტეს მიერ აი ამ ჯოჯოხეთის დარღვევას და იმ სრულყოფილი ნეტარების მონიჭებას, ხო? როგორ შეიძლება ვთქვათ, ეხლა დღეს იმაზე საუბარი, რომ უცლად მოწყვეტილი ან თუნდაც მოუნათლავი ჩულები, რომელთაც ნამდვილად არ დაუშავებდა ეს მათი დანაშაული არ არის, რომ დაიტანჯებენ. მე ამას აბსოლუტურად კატეგორიულად ვემიჯნები ამას. არის კიდევ ესეთი აზრი, რომ არც კანდიდდებიან და არც წარწმუნდებიან. ხო და აი ეს იმდენად ხო, ჩემო კარგო, მაგრამ ეს ყველაფერი ღვთის განგება. ხო და მე ვფიქრობ, რომ აქ ესეთი ზედმეტი კატეგორიული მსჯელობა ცოტა ღმერთის განგებაში უხეშ ჩარევასთან ახლოს არის. გარდაცვალება ისეთი საიდუმლოა, მაგას ჩვენ ვერ გავიგებთ. ისეთივე საიდუმლო, როგორც ამ ქვეყანაზე მოვლინება ადამიანის და დაბადება და ამიტომ ძალიან რთულია, რასაკვირველია, რა თქმა უნდა. ჩვენით ვიცხოვროთ ისე, როგორც საჭიროა, მთავარი სიწმინდით და ანერციანს მე ღმერთი დაგვანახეს, ვინ ცხონდა და ვინ არ ცხონდა, როგორც ივანე ოქროპირიამოს სამი რამე გავიკვირდებაო რა, თუ ცხონდითო პირველი ქსის გავიკვირდებაო, ჩვენ როგორც ცხონდით და როგორ მოხდით აქო და მე ვნახავთ იმათ, ვისაც არ ველოდებოდითო და ვერ ვნახავთ იმათ, ვისაც ველოდებოდითო და ამიტომ ეს ისეთ საიდუმლოებით მოცული რამეა. ზარიგობს ისევ ეთერში გისმენთ დასვით კითხვა ეთერში ხართ. ხო. გისმენთ. მამაო. დიახ. შეიძლება პებო გუგა. გური დამრეკავ. გისმენთ, ჩემო კარგო. გაიხარეთ, გისმენთ ქალბატონო. უღმესი მადლობა ეცნობების ტელევიზიას. უღმესი მადლობა ბებო. გაიხარეთ ბებო. მამამთან შეკითხვა. კი ბატონო, დაუსვით. აი მეორედ მოსვლის შემდეგ რა მოხდება ბებო? აი მეორედ მოსვლის შემდეგ გაგვიმართოს მამაო, ძალიან აქტოვანებული ვარ. აი სულიერად გვამშვიდებს თქვენი ტელევიზია. გაგახარეთ მე. სულიერად გვამშვიდებს ამ დამწუხრებულ დღეს ბებო. გაიხარეთ და მე მგონი ბებო თქვენ გურული ხართ. დიახ კი. გურული ხართ, ხო ჩოხატაური თქვენი დიახ, გალუბლიშვილების გვარი ჩოხატაურიდან მოდის. მე თვითონ ჩოხატაურიდან ვარ წარმოშობით, მაგრამ ამჟამად დიდი მადლობა გადაეცი გუგა ბებო, კახაბერ გოგოტიშვილს. კი ბატონო, გადავცემ აუცილებლად. დღეს რომ ჩვენ მოხუცებულ ადამიანებს რომ გვასულმულებს სულიერად მამაო, უღრმესი მადლობა ბებო. გაიხარეთ, იცოცხლეთ. უპასუხოთ ბებოს, ხო? ბებოს აინტერესებდა მეორედ მოსვლის შემდეგ რა მოხდება. მეორედ მოსვლის შემდეგ ბებო ყველაფერი კარგი მოხდება და ყველაფერი სასიხარულო. როგორც მოციქული გვეუბნება, ესე სიმბოლურად ღმერთიო, როგორც ცეცხლში ისე გადაადნობს ამ ცასა და ქვეყანასო ეტრატივი დაახვისო და ესე სიმბოლურად გვეუბნება, რა თქმა უნდა, ხა ეს როგორ მოხდება, ამას თავის დროზე ყველანი ვეხილავთ. ცოცხლების და გარდაცვლილებით და ახალ ცასა და ახალ ქვეყანას შექმნის მართალი ადამიანებისთვის, მაგრამ აი სხვა ჩურს ხა რა კი მეორე მოსვლის თემა წამოჭრა ბებო, მოდი გავამახვილოთ ჩვენ სამაზე ყურადღება, ისეთ თემაა რა საკმაოდ ისეთ მნიშვნელოვანი, რომ მეც სხვა ჩურს ერთ პერიოდი და საკმაოდ დიდხანს გამიგზელდა ეს პერიოდი, ძალიან აჟიტირებული ვიყავი ამ მეორე მოსვლის თემით. ზოგადად ამ ესქატოლოგიური საკითხი და ვკითხულობდი, აბა რომელი მამა რას წერს და როგორ იქნება და რა წინა ნიშნები უძღვის ამას. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი მნიშვნელოვანია და ეს ყველაფერი საფიქრალია, იმიტომ რომ ეს გლობალურად ეს როგორ მოხდება და რა მოხდება, თუ ვთქვათ ჩვენ შეგვიხო ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, ამისთვის მზად უნდა ვიყოთ. თუმცა რაც დრო გადის და ეხლა განსაკუთრებით რაც უკვე სასულიერო პირი ვარ,
მე ერთ რამეს მივაქციე ყურადღება და უფრო ამაზე ვფიქრობ. ძალიან ნაკლებად მაინტერესებს რას დრო გადის, როგორ იქნება და რა იქნება, როდის იქნება მეორედ მოსვლა. იმიტომ რომ მე ყოველდღიური ჩვენი ცხოვრების წესი უკვე მიდასტურებს იმას, რომ წუთისოფელია ეს ჩვენი სიცოცხლე. ნებისმიერ წუთს და ნებისმიერ წამს შეიძლება დასრულდეს ეს ყველაფერი და შეიძლება აი ამ უნაყოფო მსჯელობაში და განსჯაში რომ როდის მოხდება მეორედ მოსვლა, შეიძლება ადამიანს მთელი ცხოვრება გაუფრინდეს. და მე მიმართო დებოსაც და ყველა მაყურებელს, ვისაც ეს საკითხი აინტერესებს, რომ მე ესე ვფიქრობ ჩემო ძვირფასებო, რომ მეორედ მოსვლა ნებისმიერი ადამიანისთვის იწყება იმ დროს, როდესაც მისი სულის ხელს გაიყრება. აი როგორც გარდაიცვლები და როგორც შეხვდები შენს აღსასრულს, უსტად ისეთი შეხვდები უფლის მეორედ მოსვლას, იმიტომ რომ ადამიანის გარდაცვალებისთანავე უკვე სული როგორც კი ხელს გაეყრება, ის უკვე მარადისობაში გადადის. იქ უკვე დრო აღარ არის, იქ უკვე მარადიული მყოფობა არის და აი შენს მარადისობას როგორ შეხვდები ადამიანი, უკვე აღარ გაქვს შენ იმაზე საფიქრალი, რომ აბა 10 წლის მერე იქნება თუ 30 წლის მერე თუ 3 საუკუნის მერე იქნება თქვა მეორედ მოსვლა. შენთვის ჩათვალე რომ დადგა ის დღე, ის განკითხვის დღე. იმიტომ რომ ის დრო და ჟამი, რომელიც შენ მოცემული ქონდა აქ ამ ქვეყანაზე არჩევანის გასაკეთებლად, რომ სიკეთეს უერთგულებდი თუ ბოროტებას, დასრულდა, დამთავრდა. მორჩა შენ მეტი შანსი აღარ მოგეცემა. როგორც თქვა ახლა რეინკარნაციის მომხრეებს ჯერათ, რა თქმა უნდა, ეს სისულელია და ტყუილია. ადამიანი ერთხელ ცხოვრობს ამ ქვეყანაზე, ამაზე პირდაპირ ამბობს პავლე მოციქული და გვეუბნება, რომ წინა უცკაცსა ერთგზის სიკვდილი და ამისა შემდგომაც სასჯელი. ანუ ერთხელ ცხოვრობს ადამიანი ამ ქვეყანაზე, რომლის შემდეგაც მას მოუწევს განსჯა და განკითხვა ღვთის წინაშე, თუ როგორ გამოიყენა მან ის თავისი წუთისოფელი. და შემდგომ ალბათ აღარ აქვს შანსი გამოსვლა. არანაირი, შემოკარგო, მას თავად უკვე არანაირი შესაძლებლობა აღარ აქვს. ერთადერთი რაც შეიძლება შემდეგ რომ მოხდეს, აი ახლობლების ლოცვით და სიყვარული, ისიც იმ შემთხვევაში, თუ მან ისე იცხოვრა, რომ სიყვარული დათესა ადამიანთა გულებში. აი ეს მოსავალი მერე დაუბრუნდება იქ აუცილებლად. თორე ყავს ისე ეთერში, მამაო. გისმენთ ეთერში ხარ, დასვით კითხვა. მამაო, დაგულოთ ერთ. ერთმა დაგულოთ. ჩვენ გვაინტერესებს, ვიდრე აბრამის მოსვლამდე და მისი წიაღის არსებობამდე სად იმყოფებოდა ის მართალთა სულები, როგორიც არის აბელი და ვიდრე აბრამამდე ხომ უამრავი მართალი სული არსებობდა. როგორი იყო მაშინ ეს? აი, ჯოჯოხეთის ცეცხლში იწოდა ის მართალთა სულები? არა, ასაკები. დიდი მადლობა შეკითხვისთვის. ჩემო ძვირფასო, ზუსტად იგივეს გაგცეთ მე პასუხს. ის აბრამის წიაღი, რა თქმა უნდა, პირობითად ერქვა. აბრამი და გამომდინარე კი არ იყო ახლა ის, თქვათ, მდგომარეობა. აი, ჯერ ზოგადად მოდი იმაზე შევთანხმდეთ რა, რომ სასუფეველიც და ჯოჯოხეთიც ეს ადამიანის შინაგანი სულიერი მდგომარეობაა, თუ როგორ წარსდგა ის ღვთის წინაშე, როგორ დაასრულა მას სიცოცხლე. გამართლებული წარსდგა ღვთის წინაშე, თუ დამძიმებული სინდისით წარსდგა. სინდისის დაუოკებელი ქენჯნა გახლავთ ჯოჯოხეთი და წმინდა და სუფთა სინდისი გახლავთ უკვე სასუფეველისეული ნეტარება, ის სიხარული, რომელსაც განიცდის ადამიანი, რომელიც სრულ თანხმობაში არის უფლის ნებასთან. აბრაამის წიაღი პირობითად უწოდა ამას უფალმა, იმის გამო რომ აბრაამი მამამთავრად იწოდებოდა და გამორჩეული მამამთავარი იყო და განსაკუთრებულად პატივსაცემი ყოველი ებრაელისათვის. თორე რა საკვირველია ახლა ის ადამიანები, ვინც აბრაამამდე არსებობდნენ, ზუსტად იგივე მდგომარეობაში იყვნენ, მართალნი, როგორებით შემდგომ უკვე ვთქვათ აბრაამის შემდეგ იყვნენ. უბრალოდ პირობითად ეწოდა ამ წიაღს, ამ სამყოფელს, ესე რომ ვთქვათ, სულიერად აბრაამის წიაღი, იმიტომ რომ აბრაამი ყველაზე გამორჩეული ფიგურა გახდა ძველ აღთქმაში და ფუძემდებელი და მამამთავარი მთელი ისრაელი ერისა. თორე რა საკვირველია აბრაამამდეც ის მართალთა სულნი, რომლებიც გარდაიცვლებოდნენ, ზუსტად იგივე მდგომარეობაში აღმოჩნდებოდნენ, როგორც შემდგომ უკვე პირობითად რო ვთქვათ, აბრაამის წიაღში მყოფი ადამიანთა სულები იყვნენ. ანუ ისინიც არ განიცდიდნენ ტანჯვას, მაგრამ იყვნენ მოლოდინის რეჟიმში უფლისა, რომ როდის მოვიდოდა უფალი და როდის დაარღვევდა ჯოჯოხეთის თლიანობას და აღადგენდა მათ სრულ ერთობას უფალთან, იმიტომ რომ რაც არ უნდა სუფთად და მართლად ეცხოვრათ მათ ამ ქვეყანაზე, მაინც რჩებოდა მათში სტიქია ცოდვისა, რომელიც გამოუსყიდველი რჩებოდა. ამიტომაც იყო ქრისტეს ამ ქვეყანაზე მოვლინება შეუძლებელი იყო სხვანაირად. აი ამ კავშირის აღდგენა, თორე შესაძლებელი რო ყოფილიყო, უამრავი მართალი იყო მანამდე და
რომლებიც ცდილობდნენ რომ შეძლებს დაგვარად სწორად ეცხოვრათ, მაგრამ ეს ხიდი ვერავინ არ აღადგინა, ანუ სრულად უცოდულად ვერავინ ვერ იცხოვრა, ისე რომ ცოდვა არ მიკარებოდა მის სულს. ხო და სწორედ ამის გამო იხილარა უფალმა რომ შეუძლებელი იყო ადამიანთაგან მხოლოდ ადამიანური ძალით ამ ყველაფრის აღდგენა, შემდეგ თავად განკაცდა და წავიდა ამ უზარმაზარ მსხვერპლზე რომ დაემარცხებინა სიკვდილის მეუფება და ჯოჯოხეთის და კვლავ ბოლომდე გამოესყიდა და ბოლომდე სიხარულიდან ეტარება მიანიჭა მართალთა სულებისათვის, წარსულებისთვისაც და თანამედროვეთათვისაც და იმათვისაც, ვინც ჯერ არ იყვნენ დაბადებული ჩვენი სახით და იმათ სახით, რომლებიც მომავალში დაიბადებიან. კი ბატონო, ახლა Facebook-ში გვწერენ აქაურ კითხვებსაც გავაჟღერებ, რომ არ დაგვეჩაგრონ. ძალიან მაინტერესებს მამაო, რამდენად შეუძლია და აქვს უფლება აუკრძალოს შარვლის ტარება საჯარო ეკლესიის გარეთ. ალბათ სასულიერო პირი იგულისხმება, მოძღვარს რამდენად აქვს უფლება, არ აქვს დაკონკრეტებული და მე მგონი მივხვდი აქ, რასაც გულისხმობს. ანუ მე ვფიქრობ, რომ ეს ქალბატონის მიერ დაწერილი შეკითხვაა და გულისხმობენ ქალებთან მიმართებაში, რომლებთაც გასაგები, კი. ეს იგულისხმება სავარაუდოდ, რომ თქვა აი ეკლესიის გარეთ შეუძლიათ თუ არა მათ ეცვათ შარვალი. რაც შეეხება ამ საკითხს, მე მადლობას გადავუხდი ამ შეკითხვის ავტორს. მომეცა საშუალება რომ ამ თემასთან დაკავშირებით მე მესაუბრა და პასუხი გამეცა. რაც შეეხება შარვლის ტარება არ ტარებას და ზოგადად აი ამ ცოდვას, რაც შარვალს შეეხება, ნუ ქალთან მიმართებაში გასაგებია, ხო? მე პირადად ვთვლი, რომ თავად შარვალში არანაირი ცოდვა არ არის, შარვალი არის ჩვეულებრივი პრაქტიკული სამოსი ქალისათვის, ისე როგორც მამაკაცისთვის და თქვათ აპელირება იმ საკითხს, რომ ეს არის მამაკაცის შესამოსელი და ამიტომ არ უნდა ეცვას ქალს, რა თქმა უნდა, ძალიან დრო მოჭმულია, იმიტომ რომ ძალიან დიდი ხანია უკვე ქალის შარვალი იკერება და არც ერთი თამუყვარე მამაკაცი არ მეგულება მე, ხო, რომელიც თქვათ ქალის შარვალს შეაჩერებს, იმიტომ რომ ყველამ კარგად იცის, ის არის ქალის შარვალი და არა მამაკაცის შარვალი, ხო? ანუ თქვათ ის თემა გამორიცხულია, რომ ეს მამაკაცის სამოსია და ამიტომ არ შეიძლება. მაშინ რა რჩება? რჩება ერთადერთი რეალური მიზეზი, თქვათ, რის გამოც შეიძლება თქვათ ქალს შეუზღუდო შარვლის ჩაცმა და რა არის და რა შეიძლება იყოს ეს მიზეზი? ეს არის ის, როდესაც თქვათ ეს ჩაცმულობა შეიძლება იყოს გამომწვევი მამაკაცისათვის, თქვათ, და თქვათ მისთვის რაღაცა ნების ამშლელი და ასე შემდეგ, ხო? მაგრამ და რა თქმა უნდა, ეს სამართლიანი არგუმენტია. თუმცა მე აქვე დავამატებდი, რომ აქ არანაირად არ ეხება საქმე მხოლოდ და მხოლოდ შარვალს, იმიტომ რომ ძალიან ხშირად მე სასულიერო პირების დამეთანხმებიან და ძალიან ბევრი ადამიანი დამეთანხმება, რომ პირადად ჩემს პრაქტიკაშიც ყოფილა ძალიან ბევრჯერ ესეთ შემთხვევა და დღესაც ხდება, როდესაც შემოდის გოგონა ტაძარში, გულდამშვიდებული, იმით რომ მას კაბა ასვია, მაგრამ მე დამერწმუნეთ ხალხო, ნებისმიერი შარვალი ჯობია იმ კაბას. აი ზუსტად იმ კუთხით და იმ თვალსაზრისით, რა თვალსაზრისითაც შეიძლება ვთქვათ შეუზღუდო ადამიანს შარვლის ჩაცმა, იმიტომ რომ შეიძლება მას ისეთი კაბა ასვია, ან ისეთი მოკლეა ვთქვათ, ან ვთქვათ ისეთი ფორმის არის, ან ვთქვათ რაღაცა გახსნილი, ამგვარად, ნუ აი ბევრად მეტ ინტერესს აღძრავს მამაკაცში ვთქვათ ის, ვიდრე ვთქვათ ნებისმიერი შარვალი დღეს ახლა 21 საუკუნეში შარვლიანი ქალების არავის არ უყურს. კაბიანი უფრო უყურს. რა თქმა უნდა, თუ ვთქვათ იმაზე მიდგება საქმე და შეკითხვა ესე დაისმება, რომ მოკრძალებული შარვალი ჯობია თუ მოკრძალებული კაბა, რასაკვირველია, ცალსახა იქნება პასუხი, რომ მოკრძალებული კაბა. იმიტომ რომ ქალის სამოსი მაინც კაბა არის და იმ კაბაში ქალი გაცილებით უფრო ქალურია, გაცილებით უფრო დემომოსილია და გაცილებით უფრო სასურველი და ხო სასიამოვნოა, კარგი გაგებით ვიძახი ნებისმიერი მამაკაცისთვის. მაგრამ თქვათ აი ახორცული თვალსაზრისით არავითარი მნიშვნელობა არ აქვს, თქვათ კაბა ეცმევა თუ შარვალი, მთავარია ქალი იმ მიზნით არ იცმევდეს და ყველა ქალმა კარგად იცის ეს საკუთარ გულში რო ჩაიხედავს, ვინ რა მიზნით იცმევს, სახლიდან რო გამოდის. შენ თუ იმისთვის იცმევ, რომ თქვათ რა მამაკაცების თქვათ რაღაცა სექსუალური ინტერესი გამოიწვიო, რა თქმა უნდა ეს ცოდვაა და არავითარი მნიშვნელობა არ აქვს კიდე იმას, რა კი თქვათ, შეკითხვა ესე იყო დასმული, რომ აი ეკლესიის გარეთ თუ აქვს უფლება მგდელს შეუზღუდოს, მგდელი როცა გეუბნება ჩემ ძვირფასო რომ ჩაიცმე თქვათ იმ შარვალს. ჯანსაღ შემთხვევაში მგდელი გეტყვის რომ ნუ იქნები გამომწვევი მამაკაცისთვის და რასაკვირველია, არ უნდა იყოს ორმაგი შენი ცხოვრება ეკლესიაში, სხვა არ უნდა იყოს და ეკლესიის გარეთ სხვა არ უნდა იყოს. და თუ თქვათ შენ ღვთისწინაშე სიმართლე გინდა, ერთნაირად იყავ იქაც და იქაც. კი ბატონო, მაყურებელი მყავს ისევ ეთერში და დასვით კითხვა გისმენთ ეთერში ხართ? საღამო მშვიდობისა. მოგესალმებით. დაგლოცოთ მამა საბათს. მერთმა დააგლოცოთ, მერთმა გაგახ. ასეთი შეკითხვა მაქვს.
ჩვენ ვიცით რომ იოვანე ნათლისმცემელი დედის მუცელშივე თაყვანსწემდა იესო ქრისტეს, მაგრამ მათეს სახარების მე-11 თავში ვკითხულობთ, რომ საპყრობილეში მყოფმა იოვანემ ორი მოწაფე მიავლინა ქრისტესთან და ჰკითხა, შენ ხარა მომავალი, ანუ სხვა სამოველოდეთ. აი ეს ორი ფაქტი როგორ დავუკავშიროთ ერთმანეთს? ძალიან დიდი მადლობა შეკითხვისთვის. ძალიან მართლა დიდი მადლობას ვუხდი ამ ქალბატონს შეკითხვისთვის. მსგავსი შეკითხვები თუ აქვს კიდევ ვინმე ძალიან კარგი იქნება რომ დასვან, იმიტომ რომ მე შეიძლება რომ გამოვჩეს ხედულობიდან. ძალიან მნიშვნელოვანი შეკითხვაა ეს, ბევრს დაუსვია ჩემთვის ეს შეკითხვა და ბევრჯერ მომიწია სხვა შორის ამ თემაზე საუბარიც და გადაგებაც. რა თქმა უნდა, ეს ორი საკითხი არანაირ წინააღმდეგობაში არ მოდის ერთმანეთთან და რატომ ახლავე ახსნი. სახარებაში თუ ჩვენ კარგად დაუკვირდებით, აი თქვენს მიერ მოხმობილ ადგილს ქალბატონო, იქ თუ გავაგზავნებთ ჩვენ მე შეკითხვას, ჩვენ ნახავთ რომ როდესაც მიდიან იოანე ნათლისმცემლის მოწაფეები, მაცხოვართან ეკითხებიან რომ შენ ხარ რომ მომავალთო სხვას უნდა მოველოდეთო, რა ხდება ამ დროს? რა თქმა უნდა, ეს იმას არ ნიშნავს, რომ იოანე ნათლისმცემელი, რომელიც საპყრობილეში იმყოფებოდა იმ დროს, დაეჭვდა ქრისტეს ჭეშმარიტებაში. რა თქმა უნდა, სწორედ ეს იოანე ნათლისმცემელია, რომელმაც ნათელს დაუფალ ჩვენ გვახსოვს კარგად, მოდი დავაკავშიროთ ერთმანეთთან ფაქტები, ხო? გვახსოვს კარგად, ხო, თავად უფალი, როდესაც მიდის მასთან და იოანე ეუბნება მას, რომ მე მიხმს შენ მიერ ნათლისღება და შენ ჩემ და მოხვალა, შენ უნდა ნათლავდე მე და მე როგორ გავბედო რომ შენ მოგნათლო, რაზეც უფალი პასუხობს, რომ აცადია წესრე ჩვენი სასრულება, ჩვენ და ყოველი სიმართლე. ესე უნდა მოხდეს, უთხრა მან, ესე უნდა აღსრულდეს. და შემდეგ უკვე გაკადნიერდება იოანე ნათლისმცემელი უფლისაგან უკვე გათამამებული და ნათელს სცემს მას ისევე როგორც დანარჩენ ადამიანებს და რა თქმა უნდა მან წყლის სტიქია განწმინდა როგორც ჩვენ თქვით და სხვაგვარად განცხადების დღესასწაულიც ეწოდება ნათლისღებას, იმიტომ რომ ყოვლადწმინდა სამება განცხადდა ძე ნათელს იღებდა, მამის ხმა ისმოდა და სულიწმინდა ტრედის სახით დაადგრა. როგორ ეს იოანე ნათლისმცემელმა არ იცოდა, იოანე ნათლისმცემელი არ იყო, რომელმაც უთხრა თავის მოწაფეებს და იმ ადამიანებს, ვინც გაიგონეს მისი ნათქვამი, რომ ეჰა ტარიგი ღმრთისა, რომელმან აღიხვნეს სოდვანი სოფლისანი. მან წინასწარ იცოდა, რომ ტარიგს უწოდებს მას. ანუ წინასწარ მეტყველურად განჭვრეტა, რომ ის მსხვერპლად შეეწირებოდა ადამიანთა წოდებს. სწორედ ის იყო, რომელიც როდესაც ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი ჯერ კიდევ ახლად მუცლად ღებული სულიწმინდის მიერ მიდის თავის ნათესავთან ელისაბედთან, იოანე ნათლისმცემლის დედასთან, რომელიც ასაკშია და გაცილებით ასაკოვანი იყო ვიდრე ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი, ელისაბედი სულიწმინდით აღსილი ეუბნება მას, რომ ჩემმა ყრმამ იგრძნო და იწინასწარ მეტყველა, რომ ვინა ჩემ და ესეო ეუბნება, რაითა მოვიდეს დედა უფლისა ჩემისა, ჩემ და რამე თუ კრთებოდა ყრმა იგი მუცელსა ჩემსაო, როდესაც შენი ხმა გაიგონაო. რა თქმა უნდა, ყოველ დაუშვებელია იმის დაშვება და იმის წარმოდგენა, რომ იოანე ნათლისმცემელი როდისმე დაეჭდა ქრისტეს ღვთაებრიობაში. მას რა ხდება? მას ხდება ის, რომ თავად ის ადამიანები, ჩემო ძვირფასო ქალბატონო და ყველა ადამიანს მიმართავ, ვისაც ეს შეკითხვა აწუხებს, რომ ის ადამიანები, ვინც გამოაგზავნა იოანემ, ვინც იოანე ნათლისმცემლის მოწაფეები იყვნენ, თავად ისინი იყვნენ დაეჭვებული ჩემო ძვირფასებო ქრისტეს ღვთაებრიობაში, ეს ის ადამიანები იყვნენ, რომლებიც იოანე ნათლისმცემელს ვერ მოწყდნენ და იოანე ნათლისმცემლიდან ქრისტემდე ვერ ამაღლდნენ. და იოანე ნათლისმცემლის სურვილი კი სწორედ ეს იყო, რომ ყოველი ადამიანი, ვისაც ის ნათელს სცემდა და ვისაც ის სინამდვილს უკადაგებდა, რომ ქრისტემდე მიიყვანა და იოანე გულდაწყვეტილი იყო ამითი და ამიტომაც აგზავნის თავად თავის მოციქულებს, რომ ისინი თვითონ დარწმუნდნენ და აგზავნის სწორედ ამ მოტივით, რომ თითქოს თვითონ არის დაეჭვებული, რომ მასთან მიიტანონ მე ეს ამბავი და გახსოვთ ქრისტე რას პასუხობს, გადაეცითო იოანესო. იმას კი არ ეუბნება, რომ მე ვარ ნამდვილად ან არა ვარ, არა, პირდაპირ კი არ პასუხობს, ეუბნება, რომ გადაეცითო იოანესო, რომ მკვდრები აღდგებიანო, სნეულნი იკურნებიანო, გლახაკთა ეხარებისო, ყველაფერი კარგი ხდებაო. ნახეთ, ანუ საქმეებს ჩამოუთვლის, რომელიც მის ჭეშმარიტებას ადასტურებს, რომ ჭეშმარიტად რო ადასტურებს, რომ ნამდვილად ის არის ის, ვისაც ელოდებოდნენ, მაგრამ იოანეს ჭირდებოდა განა ამის შეხსენება, ეს რა თქმა უნდა გულუბრყვილობა თვითონ ამ ადამიანებისთვის იყო, ბრძალო შენ გეუნები, მულო შენ გაიგონები, აი ზუსტად ესეთი ვარიანტი იყო რა, რომ
აი ესე მიმართა, ესე მოქმედებენ იოანე ნათლისმცემელი და მაცხოვარი ამ შემთხვევაში, რომ ისიც ვითომ ქრისტესთან ანგზავნის, ქრისტეც ვითომ იოანე ნათლისმცემელთან აბარებს, მაგრამ ამ დროს თავად მათ ეუბნება, რომ თვალები გაახილეთ ადამიანებო. და ის რომ იოანე არ დაეჭვებულა ქრისტეს ჭეშმარიტებაში, ადასტურებს შემდგომ უკვე თავად ქრისტეს სიტყვები, რომელთაც იგი ამკობს იოანე ნათლისმცემელს. ჯერ კიდევ იმ დროს, როდესაც ისინი იქ არიან, ის ადამიანები, ვინც შეეკითხენ და ეუბნება მათ, რომ რა ისა გამოხედით ხილვად, ლერწმის აქ არისაგან შერყეულისა, ნახეთ, პირველი ასაც ეკითხება, რომ როგორ თქვენ ფიქრობთ, რომ მე ეს ლერწამივით ირყევა ეს ადამიანი, რომ გუშინ სჯერო და ჩემი და დღეს აღარ სჯერა? არა, ეუბნება. წინასწარმეტყველისა ჯერ ეუბნება, რომ კაცისა ჩვილითა სამოსლითა მოსილითა? არაო, ესეთები სამეფო პალატებში არიანო, ანუ არც ესეთი ადამიანი არ არისო, ესო წინასწარმეტყველისაო, ჰე, გეტყვი თქვენ და უმეტეს წინასწარმეტყველისა, რამე თუ ნაშობი დედათაგან არ აღდგომილარს უმეტესი იოანე ნათლისმცემელისა. ხა თქვენ როგორ გონიათ აი გუგაი პირადად ჩვენც რომ ვიმსჯელოთ და ეხა ნებისმიერ მაყურებელს რომ მიმართოთ, როგორ შეიძლებოდა ქრისტეს ღმერთს ესე შეექო იოანე ნათლისმცემელი და მოეხსენებინა ის, როგორც ყველაზე აღმატებული დედის მიერ ნაშობთაგან, რომ ქრისტეს რო ცოდნოდა, რომ იოანე ნათლისმცემელი ნამდვილად დაეჭვდა მის ღვთაებრიობაში. ეს რა გულობყრობაა, ხო, რა თქმა უნდა, ეს არ მომხდარა ჩემო ძვირფასებულ და ასე რომ კიდევ ერთხელ მინდა დაგიდასტუროთ, რომ აქ მოწაფეების განსამტკიცებლად მოხდა ეს. კი ბატონო. Facebook-ში წერენ მამაო ასეთ კითხვას, ამირან ღუჭაშვილი გწერს, დაალოცეთ მამას, აბა როგორ შეიძლება ადამიანმა დაინახოს საკუთარი თავის სწორად, რომ ჰქონდეს განცდა თვისთა ცოდვათა. ეს ჩვენ რაღაცობრიობის პრობლემაა, მაგრამ განსაკუთრებით დღეს ძალიან საინტერესო შეკითხვა დასო ბატონმა ამირანმა ეს. კი ბატონო, ეს ჩემო ამირან და ჩემო ძვირფასო მაყურებლებო, ეს ყველაზე რთული საკითხია. ყველაზე რთული საკითხია, რომ ადამიანმა სწორად დაინახოს საკუთარი თავი. ეს მხოლოდ და მხოლოდ მოკლედ ეს უზარმაზარი თემა, ამაზე 100 გადაცემა არ გვეყოფა, მაგრამ აი ხა ესე მოკლედ რამდენადაც შეიძლება გაეცეს ამას პასუხი. ესე შეიძლება ითქვას რა, რომ ადამიანს საკუთარი თავის დანახვაში ხელს უშლის მისი ცრუ წარმოდგენების საკუთარ თავზე. რასაც ჩვენ ხიბლს ვეძახით, ხო? ხიბლი, რას ნიშნავს ხიბლი? როდესაც არა რეალობა ჰგონია ადამიანს, ხო? მაგრამ თან ეს იმდენად გონია და იმდენად ჯერა, რომ არ არსებობს ზალა, რომელიც ამას გადააჯერებს. მახსოვს ანტონი დიდის სწავლებას ვკითხულობდი, ძალიან დიდი ხნის წინ ჯერ კიდევ სემინარიაში ვსწავლობდი და მაშინ წავიკითხე და შემძრა სხვათა შორის ამან, რომ როდესაც ამპარტავან ადამიანს ახასიათებს ანტონი დიდი და უკიდურესად მოხიბლულ ამპარტავან ადამიანს საკუთარი თავით, ხო? სტირის ესეთ ადამიანს და ამბობს რა, რომ რა ეშველებაო მასო. მხოლოდ და მხოლოდ ღმერთის სასწაული თუ გამოაფხიზლებს მასო. ანუ მოდი ხე ჩვენ ჩამოყალიბდეთ, ნახეთ, ადამიანს საკუთარი თავის რეალურად დანახვაში ხელს უშლის მისი ზედმეტი წარმოდგენა საკუთარ თავზე, ამპარტავანება, ნარცისიზმი, ხიბლი. ანუ არარეალური შეფასება საკუთარი თავისა, ვერ დანახვა საკუთარი ცოდების. ამიტომაც არის, რომ გადარჩენა სინანულიდან იწყება. და სინანული სიმდაბლიდან იწყება. ანუ თუ ადამიანი ვერ დამდაბლდა, ისე სინანულში ვერ ანუ სინანულს რა იწევს? სინანულს იწევს საკუთარი ცოდვის გააზრება, ხო? და საკუთარ ცოდვა შენ ვერ დაინახავ, ვერასოდეს თუ არ დამდაბლდი. ანუ როდესაც შენ საკუთარ ცოდვებს ხედავ, ჩათვალე რომ უკვე გადარჩენილი ხარ. იმიტომ რომ ესე იგი შენ ჭეშმარიტების თვალი აგეხილა. შენ უკვე სინამდვილე დაინახე, რომ მანამდე რომ რაღაცა ყველაზე უკეთესი გეგონა შენი თავი, აღმოაჩინე რომ თურმე ერთი ჩვეულებრივი ცოდული ხარ, რომელიც არაფრით არ განსხვავდება სხვა ცოduლებისაგან, რომელსაც აქამდე ძალიან აქტიურად განიკითხავდი. შენ ზუსტად ისეთივე ცოდული ხარ. შენთვის ზუსტად ისევე დაღვარა ქრისტემ სისხლი, ისევე გჭირდება შენს მხსნელი და გადამრჩენელი და ხელის მომკიდებელი და ამომყვანი იმ ჭაობიდან, როგორც ნებისმიერ სხვას, რომელსაც აქამდე თავისუფლებას აძლევდი და განიკითხავდი. ამიტომ ეს უაღრესად მნიშვნელოვანია სინანულიდან იწყება ადამიანის გადარჩენა და თუ შენ სინანული არ გაქვს, თუ შენ განცდა არ გაქვს საკუთარი ცოდებისა, ისე ვერ გადარჩები, ისე ვერ დაინახავ და აი ხშირად სამწუხაროდ აი ესე უხდება ღმერთს ესე ქირურგიული მეთოდები ჩვენი გამომხიზლება და მოbrunება, რომ ხშირად ხდება ისე რომ ჩვენ როდესაც ჩვენით ვერ ხვდებით რომ გამოვხიზლდეთ საკუთარი ცოდები დავინახოთ, ვინანოთ, ერთმანეთის სიყვარული ვისწავლოთ, ერთმანეთის თანაგრძნობა ვისწავლოთ, ერთმანეთისთვის ლოცვა ვისწავლოთ, ხო? როდესაც ამას ჩვენით ვერ ხვდებით,
ღმერთი უშვებს ხოლმე სხვადასხვა განსაცდელებს და ტკივილებს ჩვენს თავს, რომ ის ტკივილი და ის განსაცდელი უკვე შენს რეალობაში გაბრუნებს და გაჩვენებს, რომ ისეთივე უსუსური ხარ, როგორც სხვა. და ისევე საჭიროა ღმერთის შეწმენას და მე აღმოხდება უკვე დამდაბლებულს. რომ ღმერთო მიშველი, ღმერთო შემეწი, უფალო შემიწყალი, აი ეს ორი გადამრჩენელი სიტყვა აღმოხდებოდა. აი ამ გულიდან ნათქვამი უფალო შემიწყალეს, მე იწყება შენი გადარჩენა და სინამდვილის დანახვა. აი ამ საკუთარი თავის შეფასებაზე გამახსენდა ებრაელებს აქვთ ესეთი გამოთქმა, სადღაც ვკითხულობდი იმ დღეს, რომ ესე იგი ადამიანს რო ვყიდულობდეო, ვიყიდდიო, როგორც მე ვაფასებო და გავყიდდიო, როგორც თვითონ აფასებს თავის თავსო რა. კი, ჩვენ ხშირად ვამბობთ ხოლმე. ჩვენ ერისკაცობაშიც ქონდა ხოლმე ესეთი გამოთქმა, რომ აი ესეთი ამპარტავანი ადამიანებს მიმართავდით ხოლმე, რომ ეთენ ნეტავეთ შენი თავი მომცავი იმ ფასად, რაც რეალურად ღირხარო და გამაყიდინა მე როგორი წარმოადგენს გქ შენს თავზე და ხო ეს ისმეთ ეთერში ხარ დასვით კითხვა. საღამოშიდობის მოგესალმებით. მაინტერესებს ადამის და ევას ერთთან ყოფნა თავდაპირველად სამოცში ანუ ხედავდნენ განიცდიდნენ თუ როგორი იყო ადამიანის პირველი ადამიანის ყოფნა სამოცში და როგორი იყო საერთოდ ადამიანი სამოცში ვინც ცხოვრება when დაინახავს თუ განიცდის როგორი დიდი მადლობა შეკითხვისთვის. ეს ცოტა რთული შეკითხვაა, ჩემო ძვირფასო, ეხლა ამაზე ესე კომპეტენტური პასუხის გაცემა რა თქმა უნდა გამიჭირდება, მაგრამ აი რაც მე მიფიქრია, რაც თქვათ რაღაცა ჩემს გონებაში ჩამოყალიბდა ამ ყველაფერთან დაკავშირებით, იქიდან გამომდინარე, რაც მომისმენია, განმიცდია და წამიკითხავს იქიდან გამომდინარე გეტყვით. ადამი და ევას მდგომარეობა სამოთხეში მანამ ისინი წოდდი და ეცემოდნენ იყო სრულყოფილი ნეტარების განცდა. ჩვენთვის ეს ცოტა წარმოუდგენელია თუ რეალურად ისინი რას განიცდიდნენ ეს განცდა იქნებოდა დაახლოებით იმგვარი როგორც პავლე მოციქული აღგვიწერს რომ ადამიანის გონებას რო არ შეულიაო წარმოვიდგინოს და თვალს რო არ უხილავსო და ყურს რო არ სმენიაო ეს ზედაპირულად შეგვიძლია წარმოვიდგინოთ ისინი ფიზიკურად ხედავდნენ თუ არა ღმერთს რა თქმა უნდა ეს ფიზიკური ხედვა ისეთი როგორც დღეს ჩვენ გვაქვს ამ დაცემულ ადამიანებს ესეთი არ იყო ის სხვანაირი იყო რა თქმა უნდა მათ გაცილებით უფრო უკეთესი სახედველის და სასმენელის და საყნოსელის და ყველა შეგრძნების ორგანო ექნებოდათ მანამ სანამ დაქვეითდებოდნენ და ცოდი დაეცემოდნენ და რა თქმა უნდა ბევრად უფრო უკეთესად ჭრეტდნენ ოღონდ ეს ჭრეტა კიდევ ერთხელ ვამბობ შეიძლება სულაც არ ყოფილიყო ისეთი გაგებით ფიზიკური როგორც დღეს ჩვენ თქვათ ხედავთ ამ ფიზიკური ობიექტივით აი ამ თვალით ხო მაგრამ ეს ბევრად უფრო შეგრძნებადი იყო და ბევრად უფრო სრულყოფილი იყო ეს შეგრძნებები რა თქმა უნდა ვიდრე დღეს ჩვენ შეგვიძლია საერთოდ წარმოვისახოთ და წარმოვიდგინოთ და ზუსტად ესე იქნებიან გამართლებული ადამიანებიც უკვე ღვთისწინაშე როდესაც წარვდგები ჩვენ ფიზიკურადაც ვიხილავთ იესო ქრისტეს იმიტომ რომ იესო ქრისტემ ყოვლადწმინდა სამების მეორე პოსტასმა ინება და ფიზიკური სხეულიც მიიღო ადამიანის ანუ ბოლომდე განკაცდა ამიტომაც არის როგორც წმინდა მამები გვასწავლიან რომ ქრისტეს გამომხსნელი მსხვერპლი მხოლოდ გამომხსნელი კი არ იყო. ანუ ქრისტემ განა იმ პირვანდელ მდგომარეობაში დააბრუნა ადამიანი სანამ დაეცემოდა, არამედ გაცილებით უფრო მაღალ ხარისხში აიყვანა მან ბოლომდე შეუერთა ადამიანური ბუნება ღვთაებრივ ბუნებას იესო ქრისტეს სწორედ ეს გახლავთ ეს გახლავთ ადამიანი კაცობრიობის ბედნიერება ეს გახლავთ სრული შეერთება ღვთისა და ადამიანისა სრული თანხმობა სადაც განიღმრთო ადამიანი ღმერთი განკაცდაო როგორც გვეუბნებიან ხატოვნა წმინდა მამები იმისთვის რომ ადამიანი განიღმრთოსო და ჩვენ ეკლესია გვასწავლის რომ ყოველ ჩვენთაგანს ქრისტეს მსგავსნი შეგვინია გავხდეთ ჩვენი ღვაწლი ოღონდ რა თქმა უნდა არა იდენტურად არამედ ქრისტე ერთია და ერთადერთია და განუმეორებელია ანუ იმ გაგებით რომ ღმერთია ის ბუნებით და მიიღო ქმნილების ბუნებაც შეიერთა მან და ჩვენ შეგვიძლია ქრისტეს მსგავსნი გავხდეთ ოღონდ ჩვენ პირიქით მდგომარეობაში ვიყავით ჩვენ ბუნებით ქმნილებანი ვართ მაგრამ შეგვიძლია ღმერთის მადლით და აი ამ უზარმაზარი გამოსხსნელი მსხვერპლით რომ ღმერთი შევიერთოთ ანუ ღმერთი შეუერთოთ ჩვენს ადამიანურ ბუნებას აი სულიწმიდის მოხვეჭის გზით ასე რომ ეს იქნება უზარმაზარი სიხარული მაგრამ კიდევ ერთხელ გეუბნები თავად კონკრეტულად ეს როგორ იქნება და რანაირად იქნება ღმერთმა ინებოს და განგვაცდებინოს ეს ჩვენ ყველაფერი
ჩვენი სწორი ცხოვრებით და დამსახურებით. კი ბატონო, და აი ამ თემასთან არის ახლოს ნატალია კვაშალი გვწერს ესეთ კითხვას. ადამი და ევა ქართულად ლაპარაკობდნენო? რატომ დელაპარაკეთ ქართულად არ ვიცი ან არ ვიცი მე არ გამიგია მე ესეთ რამეს უპასუხებ ამ ადამიანს რა თქმა უნდა მე უგრძნობ ეს ადამიანი როგორც ჩან ძალიან პატრიოტია და მე მივესალმები მე სულისკვეთებას თუმცა მეც მივესალმებ ვეტყვი ალბათ ნატალიას რომ არა ჩემო ძვირფასო ზოგადად აი ეს ენები ესეთი სახით როგორც დღეს არსებობს თქვათ იქ ქართული იქნება ლათინური იქნება ფრანგული იქნება თუ ნებისმიერი ენა რო ავიღოთ ხო ესეთი სახის არსებობა ამ ენებმა ისევ და ისევ იმას ვიტყვი დაიწყო ცოლის დაცემის შემდეგ. თორე მე ესეც საინტერესო მომენტზე მინდა გავამახვილებინო მაყურებელს ყურადღება რომ მე ვიფიქრე სხვათა შორის ამასთან დაკავშირებით და მივხვდი რომ ეს ესეა ნამდვილად რა რომ ნებისმიერი ადამიანისთვის და ჯერ წინასწარ გავცემ პასუხს ამ ადამიანს რომ იქ ფიქრის ენა იყო. რა არის ეს ფიქრის ენა? ხო ჩვენ ყოველი ჩვენთაგანი ვფიქრობ და ეს ფიქრი ხო ხორცელდება ჩვენს გონებაში. მე მივედი ისე დასკვნამდე რომ ფიქრის ენა აბსოლუტურად ყველა ეროვნების ადამიანისთვის ერთი და იგივეა. უბრალოდ მე ვერბალური გამოხატვა ხდება უკვე იმ ენაზე, რომელი ეთნოსის წარმომადგენელი არის ესა თუ ის ადამიანი. თორე მე რატომ არის მე პირველად როდის დავფიქრდი იცი ამაზე რომ წმინდა გიორგის ხატთან ვიდექი და ლოცულობდი რა. ახალი მისული ვიყავ მაშინ ეკლესიაში და მაშინ დავფიქრდი პირველად რა რომ მეთქი კაცო ეს ხო ბერძნულად საუბრობდა, კაბადოკიელი ბერძენი იყო ხო მეთქი ხა ამას ახლა ქართული ესმის მე რო ქართულად ვლაპარაკები ხოლმე. მე თვითონ გამეცინე შემდგომ კითხვაზე, იმიტომ რომ გულმა მიპასუხა, რომ რა თქმა უნდა ესმისო რა და აი მე უკვე დავფიქრდი ამაზე რომ რა თქმა უნდა ჩვენ უამრავი სხვა ეროვნების წარმომადგენელ წმინდანებს ზივართ და ანუ გავართ და ხატის წინაშე გავართ და ვევედრებით ხოლმე ჩვენ სათხოარს და რა თქმა უნდა ჩვენ რუსულად არ ვევედრებით სერაფიმ საროველს, ბერძნულად არ ვევედრებით წმინდა გიორგის და ნუ ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ხო ანუ ჩვენ ენაზე ვესაუბრებით მას და მე არ შემხვედრია ჯერ ადამიანიო დაეჭობული იყოს რომ ესმის თუ არა, ამა თუ წმინდანსო, ჩემი ვედრები, იმიტომ რომ ყველა დარწმუნებულია რომ ესმის. რა იმის თუ გჯერა რომ ეს წმინდანი შეგეწევა შენ, რა თქმა უნდა იმისიც უნდა გჯერა. ხო და აი რასო ხა სხვა რამეს ვამახვილებ უგა ყურადღებას რომ აი ენობრივი ბარიერი სულიერ ურთიერთობაში არ არსებობს, იმიტომ რომ ფიქრის ენა აი შინაგანი ენა, სულიერი ენა აბსოლუტურად ყოველთვის ერთი და იგივეა. ასე რომ აი სწორედ ის პირვანდელი ენა იყო ჩემი ძვირფასო რომელზეც ადამიანი და ევა საუბრობდნენ და ესაუბრებოდნენ უფალს. კი ბატონო, გვამაყურებელი კომუნიკაცია იყო. არა ისეთი როგორც ახლა არის. დიახ. აყურებელი ყავს ეთერში გისმენთ დასვით კითხვა. გულოცეთ. მერთმა დაგვიცოთ. მამა, ასეთი შეკითხვა მაქვს, ბავშვი მყავს 7 წლისა. დიახ. და ეს საფია საღამოთი ხოლმე პირველის ნახევარზე, ეგრე ორის ნახევრისთვის მარტება აი წოთიერად წამოდგება, კანკალებს შიშივით ზედ გახდება და ვერ ხვდება, აი ვერ იაძებს რა ემართება, რო ეკითხები, შვილო რა მოგდის მეთქი, არაფერს პასუხს ამ პასუხობს და ცოტა ხანი ეს უგრძელდება 1-5 წუთი და გარეთკე რო გავყავს მე ამ იმითი სიჩქარით, ხო, მე ცოტა ხნის მერე ამ ჰაერია თუ რა არის, ცოტა ხანში ბრუნდება და რო ეკითხები დედიკო რამე ნახე სიზმარი ან რამე არამე, არაფერი არ მახსოვსო და ამასობაში მამაო ყოველ კვირას ეზიარება მამაოსთანაც დამყავს საღამოთი ნაკურთხს წყალს ვაღებინებ იმას ნეიროპათოლოგთანაც მყავდა და ასე მითხრა რომ ვითომ ღამის კოშმარებიაო და აი რა უნდა იყოს რის ბრალი უნდა იყოს რომ ასეთი რაღაცები ემართება რა გავაკეთო. დიდი მადლობა შეკითხვისთვის. ქალბატონო, ეხლა რაშია საქმე? მე ჯერ პირველ რიგში მინდა შეკითხვა დაგისვათ რომ თქვენ და თქვენი მეუღლე თუ ცხოვრობთ ეკლესიური ცხოვრებით გასაგებია რომ ბავშვს აზიარებთ და ეს ძალიან კარგია ყოველ კვირას, მაგრამ თქვენ და თქვენი მეუღლე თუ ცხოვრობთ უპირველეს ყოვლისა ეკლესიური ცხოვრებით ეს ძალიან მნიშვნელოვანია თქვენ თვითონ თუ ხართ აღსარებლები და მაზიარებლები, იმიტომ რომ ხანდახან ღვთისაგან ეს განსაცდელი ეშვება სწორედ იმისთვის რომ მშობლებმა დაინახონ საკუთარი თავი და საკუთარი სულიერი მდგომარეობა და არა ვთქვათ რაღაცა, იმიტომ რომ ვთქვათ რაღაცა ბავშვს ჯის ღმერთი რაღაცის გამო. პირველ რიგში ამაზე დაფიქრდით, ეხლა მე არ ვიცი უბრალოდ ეთერს გარეთ გესაუბრებით უკვე თქვენ და თქვენ თვითონ დაფიქრდით ამ ყველაფერზე, შეიძლება
ცხოვრები ხართ კიდევაც ეკლესიური ცხოვრებით. შემდეგ დაფიქრდით იმაზე თუ ცხოვრობთ ეკლესიურად, რამდენად სრულფასოვანია ეს თქვენი სულიერი ცხოვრება, რამდენად გულწრფელნი ხართ თქვენ ამ ცხოვრებაში, რამდენად გულწრფელად ნანობთ და აღიარებთ თქვენს ყველა ცოდვას ღვთის წინაშე და რამდენად გულწრფელია თქვენი ურთიერთობა უფალთან და თქვენი ზიარება ქრისტეს სისხლთან და ხორცთან. და თუ კი ეს ყველაფერი წესრიგშია, თქვათ, მაშინ შეიძლება აქ იყოს რაღაცა ფიზიოლოგიური მომენტი, რომელიც თქვათ დროთა განმავლობაში თავისთავად თქვათ რაღაცა გავიდეს და თქვათ რაღაც გარკვეული მედიკამენტების ჩარევით მოხდეს ამის თქვათ ალაგება. შეიძლება უბრალოდ რაღაც დროებითი იყოს, რაღაც პერიოდული. მე მახსოვს მაგალითად რომ ჩემს შემთხვევაში ეხა ერთ-ერთ ჩემს შვილს გოგონას ჰქონდა ესეთი რაღაცები შუაღამისას უცებ ეს საშინელი ყვირილით იღვიძებდა ხოლმე რა ტირილით აი კივილს იწყებდა ეგრევე მომენტალურად ღრმად ჩაძინებული ბავშვი და ხდება ხოლმე ხანდახან ესეთი რაღაცა იმიტომ რომ ბავშვის ფსიქიკა ძალიან ფაქიზია ბავშვის სამყარო შეუცნობელია და ბავშვები ხანდახან ბავშვებს ეს რაღაც მე ესე მგონია ყოველ შემთხვევაში რომ ის რაღაც სულიერი სამყარო ეხსნებათ ხოლმე და ხედავენ შეიძლება ვთქვათ ის ანგელოზი დაინახოს მაგალითად მინახავს მე ბავშვებს და მიშტერებული ბედნიერი უყურებს რაღაცას რა და ეხლა მე ესეთი განცდამჩება მხოლოდ იმ დროს რომ რაღაც თავის ფარულ ანგელოზს ხედავს და უყურებს მაგრამ შეიძლება ის ვთქვათ რაღაცა ის დემონი დაინახოს რომელიც შეიძლება მასში ვთქვათ იმ შიშს იწვევდეს იმ პერიოდში მაგრამ კიდევ ერთხელ გეუბნებთ ეს სულიერი ახსნა ამ ყველაფრისა და თუ ეს ეხდება ამ შემთხვევაში მშობლები უნდა დაფიქრდნენ იმაზე ვთქვათ მე პირადად ძალიან კარგად მახსოვს რომ ცეც ეს ხდებოდა მე თვითონ ფიქრობდი იმ ყველაფერზე რომ მეთქე მე რას ვაშავებ მე რაღაცას ვერ ვაკეთებ ისე როგორც საჭიროა ღვთის წინაშე და დავფიქრდი ჩემს თავზე რა და მე დროთა განმავლობაში ეს ყველაფერი გაქრა და ალაგდა და შეიძლება იყოს ეს ყველაფერი ვთქვათ სულიერი მოვლენა და ვთქვათ აი ამასთან კონდეს საქმე რაც ახლა საუბრობ ან შეიძლება იყოს ვთქვათ რაღაცა ფიზიოლოგიური რომელიც შეიძლება დროთა განმავლობაში რაღაც მედიკამენტური ჩარევით თქვათ უგვარდეს ან თავისთავადაც რა ვიცი ამაზე მეც ვერაფერს გეტყვით ჩემო ძვირფას ქალბატონი იმზე ვერ უაუწევს მამა შვილ გარდაცვლილი დედა ვარ სიზმარშიც რატომ ვერ ვხედავ ჩემს შვილს რამე ჩემი დანაშაულია ასეთ კითხვას გვისვამს ქალბატონი იმზე ეს რთული სათქმელია ქალბატონო იანზე სიზმარში ეს უთქვამთ ხოლმე სხვა შორის ბევრს დაუჩივლია ხოლმე ჩემთან რა რომ აი იმას ესიზმრება მამა ამას ესიზმრება დედამის ესიზმრება და მე არ მესიზმრება მაგალითად მეუღლე მეუბნეოდა ხოლმე და რატომ რა ხდება ხე ეს სიზმარი ძალიან საიდუმლოებით მოცული ფენომენია რომელიც დღემდე ვერ ამოხსნეს მაგალითად ფიზიოლოგებმა და მეცნიერებმა ვერ ამოხსნეს ბოლომდე ახლა რატომ ხა ვთქვათ სიზმარში დაგესიზმრება ვთქვათ შენი გარდაცვლილი მიცვალებული თუ ვთქვათ არ დაგესიზმრება ეს არ არის არაფრის მთქმელი არც იმის გარანტია ვთქვათ რომ სასუფეველში არის შენი შვილი როდესაც ის დაგესიზმრება და არც ის არ არის ვთქვათ იმის მტკიცებულება რომ თუ კი არ გესიზმრება ესე იგი ჯოჯოხეთში ეს არანაირად არ განსაზღვროს ამას ყველაფერს უბრალოდ მე რასაც უყურებ და ვაკვირდები ეს ყველაფერი უფრო ღმერთის ნუგეშია ხოლმე ვთქვათ ჭირის უფლისათვის, როდესაც თქვა დაესიზმრება მას, მისი გარდაცვლილი თქვა ახლობელი და აგრძნობინებს, რომ ის კარგად არის. ხდება ხოლმე ესეთი რაღაცეები და რა ვიცი, ქალბატონი ამზესაც ამ შემთხვევაში მე იგივეს ურჩევდი, რომ დაფიქრდეს იმაზე თვითონ როგორი ცხოვრები ცხოვრობს. ღვთის წინაშე იქნებ მას აქვს რაღაცა შესაძლებელი, იქნებ მას აქვს რაღაცა გამოსასწორებელი თუნდაც ის ფაქტი რომ თქვა დაეშვა ამ ხელა განსაცდელი მის თავს იქნებ უნდა აფიქრებდეს რაღაცაზე იქნებ თქვა რაღაცა სხვანაირად შემოbrunდეს ღვთისკენ ეკლესიისკენ თავის სოდებზე დაფიქრდეს შეიძლება გქონდეს მას რაღაცა მძიმე სოდები ჩადენილი და აი რა ვიცი მე ურჩევდი ესეთ რაღაცას რა და ეხლა სიზმარში დაგესიზმრება თუ არა შენი მიცვალებული ამას არანაირი გადამწყვეტი მნიშვნელობა არ აქვს ჩემო ძვირფას რომ აქ უბრალოდ კიდევ ერთხელ ვიტყვი რომ უბრალოდ რაღაცა ნუგეშია ხოლმე ღვთისაგან რომ თქვა რაღაცა ძალიან დადარდიანებულ თქვა ჭირის უფალს პერიოდულად ღმერთი ანუგეშებს რომ მეგობრებო ყველაფერი კარგად არის და ჩემთან არის და სიხარულში არის ისე მაყურებელი ყავს ეთერში გისმენთ დასვით კითხვა ეთერში ხარ დაგლოცით მამაო ღმერთმა დაგლოცით ეს ჩემი გოგონას თაობაზე გაწუხებ 29 წლის შვილი მყავს და ცუდი ფიქრები აწუხებს ღამე რომ დაგიძინებს გონია რომ ვეღარ გაიღვიძებს
აქვს ნევროზი და ნევროზის წამლებს ვასმევთ, მაგრამ არ შველის ღამის კოშმარები აშინებს და ცუდი ფიქრები ძალიან იტანჯება. რა შეიძლება აბორტისულის ბრალია თუ ნევროზულია? ეკლესიურად თუ ცხოვრობს, შემოკარგო, ეკლესიურად თუ ცხოვრობს? ეკლესიურად არ ცხოვრობს. ხო და მაგის ბრალია. მოქმედი არ არის კახეთში, იქ არ არის სოფელში ეკლესია. ხო და იქნებ რაღაცა პერიოდულობით მაინც იქნებ თქვათ იმ ადგილში მივიდეს ამ გვერდზე სოფელში კახეთში ძალიან ბევრი ეკლესიაა. მე სოფელი მაქვს კახეთში ნანახი, ერთ სოფელში 17 ეკლესია იყო და ეხლა არ ამგონია რომ თქვათ ეკლესიის ნახვა გაგიჭირდა თუ თქვენეს ძალიან გინდათ. რაც შეეხება ნევროზს, ნევროზი სულიერი დაავადება, ნევროზი არ იკურნება მხოლოდ მედიკამენტურად მხოლოდ დახმარება ხდება გარკვეულწილად, თორე ისე თქვათ იქ ნევროზი, დეპრესია, ეს ყველაფერი სულიერი დაავადებებია, რომელიც თქვათ ადამიანის განსაკუთრებით ჩვენ დროის რომელიც ადამიანის უღმერთობას ვეძახი მე ნევროზს, როდესაც ადამიანი განშორებულია უფალს თავისი ცხოვრების წესით და ვთქვათ, აი ზუსტად ის სამპარტავნებაში იმყოფება და იმ ხილში, რომელზეც ჩვენ საუბრობდით, ხო და თulis რომ მას ღმერთი და ეკლესია არაფერში არ ჭირდება, სწორედ ესეთ ადამიანებს ადვილად ერევა ბოროტი ძალა და ეს ყველაფერი ხან ნევროში ვლინდება, მე ხან დეპრესიაში და ასე შემდეგ და მე ურჩევდი ამ ქალბატონის შვილს და თავად ამ ქალბატონსაც რომ აუცილებლად დაიწყონ ჯანსაღი ქრისტიანული ცხოვრება, დაფიქრდნენ საკუთარ ცოდებზე, გახდნენ აქტიური ქრისტიანები, აღსარებელნი, მარხველნი, ლოცველნი, მაზიარებელნი და ვისაც მადლის წყაროს მე ვთვლი რომ ეს ყველაფერი შემდეგ გაივლის. ისევ მაყურებელი ყავს ეთერში, გისმენთ დასვით კითხვა. ეთერში გად? დიახ, გისმენთ. ლაპარაკობს მამაო? ალო? დიახ, გისმენთ. ხო, მამაო. ერთი შეკითხვა მაქვს. დიახ. აი ისეთ სახარებაში თუ საქმე შეხვედრია სიტყვა აკოცე. აი ასეთი შემთხვევა მომივიდა. მე რაღაც ვიყავი ისე წყლეობაში, უფლის წყლეობაში და ილორის ეკლესიაში მოვხვდი და წინა დღეს ასეთი განცხადება მქონდა რომ ისაო რა ქვიან, ნუ აკოცებო, ნუ რაფერსო, მე არსად არ მიწერიაო სიტყვა აკოცეო. ესო ეშმაკმა ჩააგონათო ამათო რომ ინფექცია გადავიდესო. ხო და მეორე დღეზე დამავიწყდა და რო ვიყავი ყველაფერი გადამკოცნე და გარეთ რო გამოვედი დამისივდა ეს ტუჩები და ისევ კარნახი მომეცა. რაო კაცო გუშინ გითხარიო და დღემდე არ მოხვედი, ასე მასწავლიდა ყველაფერს რაც არ შეიძლებოდა. აი ხარით, ძალიან კარგია. თუ რა ვიცი, აი ალბათონო სახარებაში და წმინდა წერილში წერია თუ არა ახლა აკოცეო და ახლა ესე დირექტივა არ არის, არანაირი და მცნება არ არის, ახლა არანაირი რომ აკოცე თუ არ აკოცეო, მაგრამ გოცნა რა თქმა უნდა ადამიანურია თავიდან ბოლომდე და ვთქვათ ჩვენი სიყვარულის გამოხატულებაა და პატივისცემის გამოხატულებაა ვთქვათ, ხო? ჩვენ გვახსოვს ახლა ვთქვათ იუდაც რომელიც ეამბურა ქრისტეს, მაგრამ ახლა იმ შემთხვევაში ქრისტე არა ამბურს უკრძალავს მას, არამედ თვითონ ის ამბური, რომელიც ყალბი იყო იუდასი. აი ეს დაგმო უფალმა და ეუბნება მას, რომ ამბურის ყოფითა გასცემ ძეკაცისასო, ანუ აი ამ ყალბი ამბურით გინდა, რა გინდა ეს ყალბი ეუბნება ამით იუდას. თორე რა თქმა უნდა, ახლა ამბურის შემთხვევები ახლა გვხვდება, რა თქმა უნდა, წმინდა წერილში და არაერთში გვხვდება და რა თქმა უნდა, ეს ძალიან ისეთ გულობწყობაა ახლა ამაზე ფიქრი გამოხატულება, რა თქმა უნდა, უბრალოდ კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ამბური შეიძლება იყოს თქვათ რაღაცა ვნებიანი და ბილწი და შეიძლება იყოს თავიდან ბოლომდე სუფთა და წმინდა და სიყვარულის გამოვლინება, ასე რომ ამ თემაზე ამაზე მეც ვერაფერს გეტყვიცია. კი ბატონო, გასაგებია, მამაო, აი ესეთ კითხვას წერენ Facebook-ში. გთხოვთ გითხარით კონტრაცეპტივების მიღება და აბორტის გაკეთება. განსხვავდება თუ არა უფლის წინაშე. გასაგებია, რომ აბორტი აღმატებული ცოდვაა, მაგრამ უფლის ნებას წამლის მიღებაც ეწინააღმდეგება. შედეგი განაყოფიერებულის მოკვდინებაა. ესეთი ის არის. დიახ. თუ თქვათ აქ ისეთ წამლებზეა საუბარი, რომელიც რომ განაყოფიერდება კვეცხუჯრედის შემდეგ კლავს მას, რა თქმა უნდა ეს თითქმის ტოლფასი ცოდვა არის აბორტისა.
თითქმის კი არა, შეიძლება ითქვას, რომ ტოპოსი ცოდვა, ხო, მცირე აბორტია. იგივე ვთქვათ, აი რაღაცა ეს ეგრეთ წოდებული სპირალი, რომელსაც იდგამენ ხოლმე ქალები, ზუსტად იგივე საკეთებს, ანუ იმ განაყოფიერ კვერცხს უჯრედებს, ემბრიონებს შემდეგ კლავს. ჭლიტავს და კლავს, მე რამდენადაც ეს ვიცი და გამიგია. ეს რა თქმა უნდა იგივე აბორტის ცოდვაა და იგივე დანაშაულია, როგორც თქვა ჩვეულებრივი ქირურგიული აბორტი. რაც შეეხება თქვა სხვა სახის კონტრაცეპტივებს, როგორც შეიძლება იყოს თქვა რაღაც ხლა არ მინდა თავდაცვის საშუალებებს ეხა რომლებიც თქვა შეიძლება მიმართოს ადამიანმა თქვა ხო ესეთ შემთხვევაში რა არის ესეთ შემთხვევაში მე ვთვლი რა თქმა უნდა დიდი განსხვავება აბორტსა და თქვა ესეთ შემთხვევაში შორის იმიტომ რომ ესეთ შემთხვევაში რა ხდება ესეთ შემთხვევაში ცოდვა არის არა შვილის მკვლელობა არამედ უნდობლობა და ურწმუნოება ღვთისადმი. ანუ შენ არ გწამს და არ გჯერა იმისი, რომ ღმერთი იმ დროს გამოგიგზავნის შვილს, როცა ეს საჭიროა, როცა ეს ღვთის განგება არის. იმ დროს მოავლენ სამ ქვეყანაზე ახალ ადამიანს, როდესაც ეს მისთვის არის აუცილებელი, იმიტომ რომ ჩვენ ხო ვიცით ზოგადად, რომ ორი რამ არის, როდესაც ღმერთი ადამიანს არ ეკითხება, როდის, რომელ ეპოქაში მოავლინო სამ ქვეყანაზე და როდის გაიყვანო სამ ქვეყნიდან. ხო და ახლა როგორ შეიძლება აქ შენ ჩაერიო უხეშად, იმიტომ რომ შენ ღმერთის ნებას უნდა იყო მინდობილი შენს და შენი მეუღლეც ახლა ამ თქვენი სიყვარულით ხო თქვენ რომ ერთმანეთს დაუკავშირეთ ოჯახი და ცხოვრება და შექმნით ოჯახი და ერთი სული და ერთი ხორცი ხართ და ნაკურთხია უკვე ეს თქვენი ცოლქმრული ურთიერთობა, რა თქმა უნდა თქვენ სრულად მზად უნდა იყოთ იმისთვის რომ როცა უფალი ინებებს და რამდენ შვილსაც ინებებს იმდენი მოგცეთ. ახლა ზოგს გონია რომ ახლა ეგრე რომ იმას ქნაობი შეიძლება ძალიან ბევრი მყავს, ძალიან ბევრი არ გეყოლება. არის შეზღუდული ადამიანის შესაძლებლობები და რაც თავარი აქ ღმერთის ნებაზეა საუბარი რომ ღმერთი იმ დროს და იმდენ შვილს გაჩუქებს რამდენი ჩვენ გჭირდება მე უამრავი შემთხვევა მაქვს ისეთი რომ ადამიანები რომლებიც ორივენი სრულიად ჯანმრთელიანენ ცოლის და ქმარის შვილი არ ეძლებოდა ან ეძლებოდათ შემდეგ უკვე დიდი ხნის მერე 10 წლის მერე 12 წლის მერე 7 წლის მერე და შეიძლება ერთი შვილის მეტი არც მოგეცეს და თუ უფლის ნებაა რომ შენ ყავდეს მრავალი შვილი რატომ უნდა შევშალო მას ხელი აქ მიზეზი ერთადერთი ურწმუნოება ანუ შენ არ გჯერა არ გწამს ხშირად მიზეზი არის ხომ მატერიალური თქვა შესაძლებლობების არ ქონა ადამიანების მიერ ვაი მე არ მაქვს ხა საშუალება რომ კიდევ ახალი შვილი გავაჩინო და გავზრდო შედავლოცილო რატო არ გწამს და რატო არ გჯერა რომ ღმერთი ავლენს იმ შვილში რატო გგონია რომ შენ ქმნი იმ შვილს ის ხო ღვთის ქმნილებაა და ღმერთი რა კი გიჩენს და რა კი გაძლევს რა თქმა უნდა როგორ შეიძლება ყოველი ადამიანი ვინც იბადება თავისი მზითებით იბადება უკვე ღვთისაგან იმას მოყვება თან თავის არჩევს აბადებელი შემთავარია უფლის იმედი გქონდეს და გწამდეს და გჯეროდეს ამიტომ ამ კუთხით თქვა ეს თავდაცვის საშუალებები რომელიც უშუალოდ ნაყოფის და ემბრიონის მოკვდინებას არ გულისხმობს თავის თავში რა თქმა უნდა არის ურწმუნოების გამოხატულება ღვთის წინაშე შენ გინდა რომ თქვა ისე მიიღო სიამოვნება რომ თქვა ღვთისაგან შემდეგ უკვე თქვა რაღაცა შვილი არ გაგისდეს და ეს ძალიან დიდი ცოდვა რა თქმა უნდა ასევე. ვამაყურებელია ეთერში გისმენთ დასვით კითხვა. შვიდობა თქვენ და მერთმა გაგახარეს. მამაო, მაინტერესებს რატომ არის აუცილებელი რომ მოინათლოს 40 დღის შვილი, მაშინ როდესაც ჩვენ ვიცით რომ ქრისტე 30 წლის ასაკში მოინათლა. თუმცა ვიცით რომ ეს ჩვილისთვის უფრო კარგია და წარდგება მის მშვიდობიან ცხოვრებას ქრისტეს მიერ. დიდი მადლობა კითხვისთვის. მადლობა ჩემო კარგო. რაც შეეხება მე-40 დღის ნათლობას, მე-40 დღის ნათლობა მხოლოდ იმისთვის არის დაწესებული ეკლესიაში, რომ მე-40 დღეს უკვე დედასაც ეკითხება განწმენდის ლოცვა, ანუ დედის განწმენდის დღეებიც უკვე დასრულებულია. შესაძლებელია რომ დედასაც წაეკითხოს უკვე განწმენდის ლოცვა და დედაც დაესწროს თავისი შვილის ნათლობას. ეს გახლავთ ქალბატონო ერთადერთი მიზეზი, რის გამოც დამკვიდრდა საზოგადოებაში მე-40 დღეს ნათლობა შვილების. თორე რა თქმა უნდა თქვენ მართალი ბრძანდებით ადამიანი გაჩნდება თუ არა, დედის მოცელს მოშორდება თუ არა, მომენტალურად შესაძლებელია მისი მონათლა. მომენტალურად ის როგორც კი ამ ქვეყანას მოევლინა, ამიტომაც არის რომ ჩვენ საკმაოდ ხშირად გვაწუხებენ ხოლმე მაგალითად სასულიერო პირებს, როდესაც თქვა ბავშვი ახალი დაავადებულია და რაღაცა ძიმე მდგომარეობაში იმყოფება, ჩვენ სწორედ ამისთვის მოგმართავენ ხოლმე რომ თქვა მივიდეთ საავადმყოფოში და ის ჩვილი ახალ დაავადებული
მოუნათლუდა, რა თქმა უნდა, ეხა ეს თუ არ შეიძლება, მაშინ ჩვენ რატომ მივდივართ, რატო უნათლუდა, რა თქმა უნდა შეიძლება. ერთადერთი ხო გეუბნებით ის მომენტია, რომ ჯერ ერთი 40 დღის ბავშვიც უკვე რაღაცნაირად მომაგრებულია, ცოტა უკვე რაღაცა ბავშვის ფორმა აქვს, უფრო ნაკლებადაც ეშინიათ მე მშობლებს რომ რაღაცა ეხა მანამდე ძალიან ისეთია ჩვილია ხო ის ბავშვი. და 40 დღისა უკვე ისეთია, რომ უკვე ბავშვს გავს ჩვეულებრივად რა და თან კიდე დედასაც შეუძლია უკვე განწმენდილს დაესწროს ნათლობის სახურებას. ეს არის ეს. აი საკმაოდ ესეთი თემა არის ნათლის მოვალეობები, ნათლის მისია. აი დღეს ხშირად მსმენია ხალხისგან, რომ მშობლები ნათლიას სულ მიუთითებენ, რომ რატომ არ დაკრავ ჩემი შვილი ეკლესიაში შენი ნათლული, რატომ არ აზიარებ. გასაგებია, რომ ნათლიამ სულიერი პასუხისმგებლობები უნდა აიღოს, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ძიძა უნდა იყოს და ატაროს ეკლესიაში და მშობლები ამ დროს მებივროდნენ, ასე ვთქვათ, სახლში. და აი ამის შესახებ რას გვეტყვით? ნათლის მოვალეობაზე და ნათლის მისიაზე. ნათლის მისია ძალიან დიდია. მოდი დავიწყოთ იქიდან, რომ ნათლია არასწორი ტერმინია ამ შემთხვევაში. ზოგადად ქვია მას მიმრქმელი, მირქმაწვილი ქართული სიტყვა და ჩახუტებას ნიშნავს, ანუ ადამიანი, რომელსაც ჩახუტებული ყავს ბავშვი ნათლობის დროს. ვინ არის ეს ადამიანი? ეს არის მშობლების ნდობით აღჭურვილი პირი, ადამიანი, რომელსაც მშობლები ენდნენ მის სწორ ქრისტიანული ცხოვრებას და ამ გამოცდილებას და სწხოვეს მას, რომ გამხდარიყო მეორე, ანუ მას დაედო პირობა ღვთის წინაშე, აი ამ პატარა ბავშვის მაგივრად, რომელსაც ჯერ იმდენი ცნობიერება არ გააჩნია, რომ თავად გააკეთოს ეს არჩევანი და დაუდოს უფალს ეს აღთქმები, ხო? ესეთი ადამიანია ნათლია, რა თქმა უნდა, ნათლის პასუხისმგებლობა ძალიან დიდია, იმიტომ რომ აღთქმას დებს ის ღვთის წინაშე და ჩვენ მაგალითად სასულიერო პირები ყოველთვის ასე პატარა კატეხიზაციას უტარებთ ხოლმე ნათლიებს, პირობითად რომ დავარქვათ ნათლიები მათ, რა თქმა უნდა, ყოველს ნათლია უფალია. მანამ სანამ ნათლობას დავიწყებთ და ყოველთვის გამოკითხვას ვაწარმოებთ, რომ რამდენად თავად ის ადამიანები, ვინც ნათლიებად გებიან, თავად ცხოვრობენ შესაბამისი ქრისტიანული ხშირია ძალიან შემთხვევები, უმეტესობას ამწუხაროდ, რომ აღმოჩნდება ხოლმე, რომ თვითონ ის ადამიანი, ვინც იღებს ამ პასუხისმგებლობას თავის თავზე, არ ცხოვრობს ეკლესიური ცხოვრებით, არც მოძღვარი ყავს, არც აღსარებას ამობს, არც ეზიარება, არც მარხულობს, არც ლოცულობს, საერთოდ შორს არის ეკლესიური ცხოვრებისა. და ნათლების გამორჩევაც რაღაცა არასწორი კრიტერიუმებით ხდება ხოლმე, ხშირ შემთხვევაში რაღაც შესაძლებლობების მიხედვით, გავლენიანობის მიხედვით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და რა თქმა უნდა ეს არასწორი. სწორი არის ერთადერთი სწორი პრინციპით შერჩევა, ეს არის სულიერი ცხოვრება და მამ ცხოვრებაში წარმატებულობა. რაც შეეხება მის მოვალეობას, რა არის მისი მოვალეობა? მისი მოვალეობა არის, რომ ის აღთქმები, რომელიც მან ბავშვის მაგივრად დადო, შეეწიოს ბავშვს მთელი ცხოვრების განმავლობაში, რომ შეასრულოს სწორი გზა და კვალი მისცეს იმ პატარას. ამისთვის, რა თქმა უნდა, ხა სანამ ბავშვი ჩვილია და ჯერ არაფერი მოეკითხება ხა გონებრივად, ყველაზე მეტი რაც შეუძლია გააკეთოსო, თქვათ, ან თავად წაიყვანოს ეკლესიაში, ან მშობლებსაც შეახსენოს ხოლმე, რომ მოიყვანეთ, აზიარეთ, რომ მისი სულიერი საზრდო და ხორცელი საზრდო იყოს ქრისტეს სისხლი და ხორცი და თავიდანვე დაბადებიდანვე მიეჩიოს ბავშვი, თუნდაც ქვეცნობიერად იმ გაუცნობიერებელ ასაკში, იმ წირვალოცვას, ეკლესიას, იმ მსახურებას, რაც იქ ხდება, რომ შემდეგ ორგანული გახდეს. როდესაც ცოტა მოიზრდება მისთვის ეს ყველაფერი და ბუნებრივი ტოლვა ქონდეს აი ამ ყველაფრისკენ. და შემდგომ უკვე როცა ბავშვი ცოტა წარმოიზრდება და უკვე ცოტა ისეთ ასაკშია, როცა შეუძლია მას გაიაზროს ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, ამ დროს უკვე უნდა ეცადოს ნათლია, რომ ნელ-ნელა ქრისტეს შეაყვაროს, ესაუბროს, ლოცვანი ასწავლოს, მაგრამ აი რაც თქვი გუგა, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, მე ამას ხშირად ვეუბნები ხოლმე მშობლებს, რომ ხანდახან მშობლებს გონიათ, რომ მხოლოდ ნათლების მოვალეობა ადამიანის მათი შვილის სულიერი აზრდა, ესე არ არის, რა თქმა უნდა. უპირველესი ვალდებულება ისევ და ისევ მშობელს ეკისრება, რა თქმა უნდა. ის არის უპირველეს ყოვლისა პასუხისმგებელი თავისი შვილის არა მხოლოდ ხორცელ, არამედ სულიერ განვითარებაზე. უბრალოდ იმდენად, რამდენადაც ხორცელ აღზრდაზე ბევრად უფრო რთული არის სულიერი აღზრდა, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში ბოროტი ძალაც გებრძვის, ხო შენ? სწორედ ამიტომ მშობლები ირჩევენ სარწმუნოებით გამორჩეულ ადამიანებს, რომლებიც დამხმარენი არიან მშობლებისთვის აი ამ სულიერი აღზრდის და ჩამოყალიბების საკითხში. ეთერში სამწუხაროდ ჩვენი დრო იწურება და შემდგომ აი ძალიან თქო იქნებ მოკლედ გავცეთ პასუხი, რომ კიდე ერთი კითხვაც მინდა Facebook-იდან გავაჟღერო, რომ არ დაგოჩაგროს ჩვენი მაყურებლები. გისმენთ ეთერში ხართ, დასვით კითხვა.
საღამომშვიდობისა მამაო. საღამომშვიდობისა. შესანიშნავი გადაცემაა ეს, რომ ძალიან ბევრმა ისწავლა იმდენი რამ, აი თქვენი გადაცემებით. თქვენ პირადად ძალიან საყვარელი ადამიანი მზადები და ასევე ყველა მოძღვარი შესანიშნავი გადაცემაა და მადლობა ამისთვის ყველას. მე ასეთი გამიქცა აზრი, რომ თქვენ პასუხი გააცეთ ერთ-ერთ მსმენელს, შემწინეს და აი ადამიანები მაგალითად ქალი თუ მამაკაცი ელოდებიან ორივენი შვილს 15 წელი, ხანდახან 20 წელი და არ უჩნდებათ შესანიშნავი ოჯახი, მოწმუნენი პატიოსნები არ უჩნდებათ შვილი. აი ვიღაცას რომელიც სულ არ უჭირდება შვილი არ უნდა და იმის მაინდა-მაინც რაღაც ერთი წუთიერი რაღაც ცხოვრების შედეგად დაფევძინდა რომელიც მას არ უნდა და არასასურველი შვილია. რატომ ხდება ახლა ეს ღმერთი ასეთ რაღაც ხომ არ უნდა? რა არის აქ რა მიზეზია? ნუ თუ ეშმაკიერება და ესაკეთებს თუ რას? აგიხსენებს ძალიან გთხოვთ. მადლობა. დიდი მადლობა ქალბატონო. ეს საკმაოდ რთული საკითხია ხა თქვენ რაც დასვით. ეხლა ვის ეძლევა შვილი და ვის არ ეძლევა? ეს მხოლოდ და მხოლოდ ღმერთის გადასაწყვეტია ჩემს ძვირფას, როდესაც ეძლევა ისეთ ადამიანებს, როდესაც როგორც თქვენ ბრძანეთ, საერთოდ არ უნდა თქვათ, რომ ყავდეთ შვილი. ეძლევათ მათ შეიძლება იმისთვის სწორედ რომ ცხონდნენ, იმისთვის რომ გადარჩნენ, იმისთვის რომ იმ შვილის სიყვარულით მე ერთმანეთის სიყვარული ისწავლონ და უფლის სიყვარული ისწავლონ და სწორად წარემატონ სულიერ ცხოვრებაში და იმ ადამიანებს კიდევ ვისაც არ ეძლევათ, ეხლა მის თქვენ ბრძანეთ რომ ძალიან კარგი ადამიანები რო არიან და 17 და 20 წელი რო ერთად არიან და შვილი არ ეძლევათ, ესაც ღმერთის განგებაა. თქვენ რა გონიათ ქალბატონო, ეხლა ცოლქმრის ურთიერთობაში შვილია მთავარი და გადამწყვეტი. ცოლქმრის ურთიერთობაში თავად ცოლქმარი არიან ერთმანეთის ყველაზე არსებით და ყველაზე მნიშვნელოვანი. ისინი არიან ერთმანეთის ერთი სული და ხორცი, ამიტომ მათ მადლიერებით უნდა მიიღონ შვილიერებას და უშვილობას ღვთისაგან, ხო? მრავალი მაგალითი გვაქვს ჩვენც თუნდაც ძველი ათქმიდა, როდესაც ძალიან გვიან ასაკში ეძლებოდა შვილი, ან შეიძლება საერთოდაც არ მისცემოდათ, მაგრამ ისინი მართალნი იყვნენ ღვთის წინაშე, ასე რომ ეს თავიდან მოუნდა ღმერთის განგება, მისი კომპეტენცია და აქ ჩვენ ისე უხეშად ვერ ჩავერევით ვერანაირად და მეც ურჩევ ყველა ადამიანს, რომ ვისაც ეძლევა შვილი თუ არ ეძლევა, კიდევ ერთხელ ვიტყვი შვილიერებას და უშვილობას მადლიერებით მიიღოს ღვთისაგან. კი ბატონო. ბექა მამაგულაშვილი გზეს Facebook-ში საზოგადოებრივ ტრანსპორტში ქალბატონისგან მოვისმინე, რომ ბიბლიაში არ არის ნახსენები პირჯვრის გადასახვა და ძალიან ჩამაფიქრა მისმა ნათქვამმა. ჩვენ ხომ ქრისტიანები ამას ყოველდღიურად ვაკეთებთ. მაინტერესებს თქვენი აზრი რომ პირჯვრის გადასახვა, რა თქმა უნდა, ბიბლიაში არ არის ნახსენები, მე უფრო მეტსაც ვეტყვი ამ ადამიანს, ხო, რა თქმა უნდა. უფრო მეტი შემიძლია უთხრა ბექას, რომ საეკლესიო კრებებზეც კი არ ხდებოდა პირჯვრის გამოსახვა, ეს მე როგორც ვიცი, საკმაოდ გვიანდელი რამ გახლავთ, აი სწორედ დღეს მოვისმინე მე სწორედ ეს ინფორმაცია. სულეთ შემთხვევით, მაგრამ როგორც ჩანს შემთხვევით არა, იმიტომ რომ როგორც ჩანს აი ამ შეკითხვაზეც უნდა გამეცა პასუხი ძალიან ისეთი კომპეტენტური პიროვნებისაგან, ადამიანისაგან, რომელსაც მე ვენდობი თავიდან ბოლომდე და არა მხოლოდ მე ვენდობი. ესეთი ინფორმაცია გააჟღერა მან, სულ სხვა ადამიანს ესაუბრა და უბრალოდ მე მოვისმინე რა. რომ პირჯვრის წერას რაც შეეხება, აი ესე მთელს ხელზე პირჯვრის გამოსახვა, მე-7 მსოფლიოს საეკლესიო კრებაზეც კი არ ფიქსირდება, ესეთი საოცარი ფაქტი თქვა მან. ანუ მე-7 მსოფლიოს საეკლესიო კრება ეს უკვე მე-8 საუკუნეა, 700 რაღაცა წელია, ხო დიახ, 797 წელია და წარმოიდგინეთ ეხლა თქვენ ეხლა იმ დროსაც კი როგორც ჩანს ესე მთელს ხელზე პირჯვრის გამოსახვა, როგორც დღეს არის თქვა მიღებული მართლმადიდებლურ სამყაროში არ ხდებოდა. და ფიქსირდებოდა რა, მხოლოდ შუბლზე. ჯვრის გამოსახვა, მხოლოდ შუბლზე და რატომ ჯვარი? იმიტომ რომ სწორედ ჯვარზე მოახდინა უფალმა ცოდვის დამარცხება და ეშმაკის დათრგუნა, ხო, ანუ ჯვარი ის რაც მანამდე სიკვდილის იარაღი იყო, გადაიქცა სიცოცხლის იარაღ, სიცოცხლის სიმბოლოდ და თქვათ რაღაცა სასუფეველის სიმბოლოდ და ახლა ბუნებრივია და წმინდა წერილში კიდევ ერთხელ შემიძლია თქვა, რა თქმა უნდა, ვერ იქნებოდა ამასთან დაკავშირებით თქვა ვერანაირი მინიშნება, ეს მხოლოდ და მხოლოდ შემდგომ ხდება, რომ სწორედ ქრისტეს ჯვრის პატივსაცემად გამოვისახავთ ხოლმე ჩვენ მოწმუნე პირჯვარს. თუმცა ესეც გულწრფელი უნდა იყოს და არა ყალბი, თორე ხა მე მინახავს ესეთი ადამიანებიც, რომ რაღაც შუბლიად გამაგრებული ამ რაღაცა სენიერთ გამოსული ამის მაზულების შუბლზე პირჯვრის წერით, მაგრამ მათი ცხოვრება საერთოდ შეესატყვისება ამ გარეგნული ცხოვრების წესს რა და თავარია რომ ადამიანი გულწრფელი ამ მახსახვსარებელი იყოს ღვთისა და
ის პირჯვრის წერაც და მისი ცხოვრების წესიც თავიდან ბოლომდე უნდა შეესაბამებოდეს ქრისტიანულ ცხოვრებას და ქრისტეს ცხოვრებას ზოგადად. ნამდვილად ასეა. ჩვენ დრო ამოიწურა მამაო, მადლობას მოგეხსენებთ ასეთი საინტერესო და გულწრფელი და მნიშვნელოვანი საფუძვლიანი საუბრისთვის, ასე ვთქვათ. ჩვენს მაყურებლებს მოვახსენებთ დიდ მადლობას ასეთი აქტიურობისათვის და ბოდიშ ვუხდი რომ მათი ყველა კითხვა სამწუხაროდ ვერ გავაჟღერე, იმიტომ რომ ჩვენი დრო არ გვაძლევს ამის საშუალებას და როგორც შეგპირდით და როგორც ვაკეთებთ ხოლმე, შემდეგ გადაცემებში თქვენი კითხვები, რასაც დღეს ვერ გავიცით პასუხი, შემდგომ გადაცემებში, ანუ შემდგომ ხუთშაბათს საღამოს 8:30-ზე გავაჟღერებთ თქვენი კითხვებს, რაც დღეს ვერ დავსვით, ასე ვთქვათ, ეს კითხვები. ჩვენი გადაცემის განმეორებით ნახვა შეგიძლიათ პარასკევს 13 საათსა და 30 წუთზე და სამშაბათს 10 საათსა და 10 წუთზე. გადაცემის სტუმარი, პასუხობს მოძღვარის სტუმარი გახლდათ ვაკის წმინდა ანდრია პირველწოდებულის სახელობის ტაძრის მღვდელმსახური დეკანოზი საბა ჭიკაიძე. მე გუგამ გალობლიშვილი ვარ. ჩვენ ერთმანეთს შემდგომ ხუთშაბათს საღამოს 8:30-ზე პირდაპირ ეთერში შევხვდებით. გემშვიდობებით, დროებით.